სამთვიანი პაუზის შემდეგ მთავარი აჭარაში რეგიონის მთავარი სათქმელითა და ყველაზე აქტუალური თემებით ისევ პირდაპირ ეთერშია. ჩვენ ვაგრძელებთ თქვენთვის მუშაობას ამჯერად შეცვლილი დროით, ნაცვლად შაბათის ამ მთავარ აჭარაში მოგიყვებით ყოველ სამშაბათს 21 საათიდან. საღამო მშვიდობისა. ნაცვლად მხოლოდ ორი პოლიტიკური სუბიექტი აჭარის უმაღლეს საბჭოში რადიკალურად განსხვავებული არჩევნების შედეგები ქვეყნისა და რეგიონის საკანონმდებლო ორგანოებს შორის. 14-7-იან 13-8-ზე. ისევ პოლარიზებული პოლიტიკური გარემო, ისევ ერთადერთი წინააღმდეგ თუ საკანონმდებლო საქმიანობის გადაბარება 4 წლით. რას გეგმავს ოპოზიცია? მე მედია ლასაძე ვარს ვაცხადებ აჭარის უმაღლესი საბჭოს წევრის მანდატზე. გასაპირებს მესამე ვადით მოსული უმრავლესობა თუ კი მარტონი აღმოჩნდებიან ამ დარბაზში. კიდევ უფრო გაძლიერდეს ინსტიტუციურად უმაღლესი საბჭო. რა გეგმები აქვს და როგორ აფასებენ 31 ოქტომბერს? ჩვენს კითხვებს რეგიონის ის პოლიტიკოსები უპასუხებენ, რომლებსაც მანდატი ერგოთ, არ ერგოთ და ისინიც, ვინც მანდატზე უარს აცხადებს. ჩვენ აბსოლუტურად ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ დავიცვათ ქართველი ხალხის არჩევანი. როგორ აფასებენ დამკვირვებლები აჭარაში არჩევნების მიმდინარეობას? იყო თუ არა მოსყიდვა, დაშინება, გაყალბება თუ დისბალანსი რეგიონის არჩევნების მიმდინარეობისას? გადაცემის მეორე ნაწილში სამართლიანი არჩევნებისა და ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის რეგიონული ხელმძღვანელები უფრო მეტი დეტალით ჩვენს ეთერში. ოპოზიცია შედეგებს არ ცნობს, მმართველი გუნდი კი საერთაშორისო დამკვირვებლების ანგარიშებს იშველიებს და 31 ოქტომბრის არჩევნებს შემდგარად აცხადებს. ცენტრის ანალოგიური ვითარება და ანალოგიური განცხადებები კეთდება აჭარის ავტონომიაშიც. რეგიონის საკანონმდებლო ორგანო უმაღლესი საბჭოს არჩევნების შედეგებით პარლამენტისგან განსხვავებით მომავალი 4 წლის განმავლობაში მხოლოდ 2 პარტიით იქნება წარმოდგენილი. თუმცა ოპოზიციის ბოიკოტი მას შემდეგ ოპოზიციის ბოიკოტის შემდეგ შესაძლოა ეს მოცემულობა საერთოდ შეიცვალოს და ერთპარტიული უმაღლესი საბჭო მივიღოთ. ამ შემთხვევაში მოხდება თუ არა რაიმე გაერთიანება ან კონსოლიდაცია იმ ტიპის, რომელიც ოპოზიციას შემოაბრუნებს უმაღლესი საბჭოსკენ, ჯერჯერობით უცნობია. ოპოზიცია საბოლოოდ იტყვის თუ არა მანდატებზე, ამჯერად ისევ უცნობია. ვარაუდები ისევ რჩება, თუმცა განცხადებები, რომელიც ოპოზიციაში კეთდება, ამის ყველა წინაპირობას იძლევა. რა მოხდა 31 ოქტომბერს, რაზე მიუთითებს არჩევნების შედეგები, რომელიც დადგა, ვინ წაართვა ხმები და რა იქნება მომავალში? ეს არ არის ყველა კითხვა, რომელზეც ჩვენ დღეს შევეცდებით პასუხების მიღებას. ამ ეთერში თქვენ მოისმენთ რეგიონში მოქმედი თითქმის ყველა პოლიტიკური სუბიექტის ხმას. მათ შორის მოусმენთ იმ პოლიტიკოსებს, რომლებსაც მანდატი ერგოთ, მანდატი არ ერგოთ და იმათაც, ვინც მანდატზე უარს აცხადებს. ამასთან ჩვენ გავიგეთ, რას აპირებს მესამე ვადით მოსული უმრავლესობა თუ კი ისინი მარტონი აღმოჩნდებიან უმაღლესი საბჭოს დარბაზში. მოვისმენთ არასამთავრობო სექტორის შეფასებებს და კონსტიტუციონალისტის ვერდიქტს. რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ ოპოზიცია საკუთარ გადაწყვეტილებას არ ცვლის? მანამდე კი ასობით ადამიანი გამოვიდა დღეს ბათუმის ქუჩებში. აჭარის მთავრობის სახთან გაერთიანებული ოპოზიციის წევრების აქცია თითქმის ამ დრომდე გაგრძელდა. მანამდე აქტივისტებმა ბათუმის ქუჩებში მსვლელობა მოაწყვეს შეძახილებით იმოქმედე. აქციის მონაწილეები აცხადებენ, რომ ბიძინა ივანიშვილმა ქართველ ხალხს არჩევანი წაართვა და 31 ოქტომბერს ჩატარებული არჩევნები ხალხის ნებას არ გამოხატავდა. როგორც ოპოზიციის წევრები, ასევე აქციის მონაწილეები აცხადებენ, რომ ქვეყანაში საპარლამენტო და აჭარის უმაღლესი საბჭოს არჩევნები გაყალბდა და ქართულმა ოცნებამ ყველა საარჩევნო უბანზე ხმები მოიტაცა. მას ასე ვიწყებთ ოპოზიციით და მათი სამოქმედო გეგმით პირველი სტუმარი გადაცემაში იქნება გაერთიანებული ოპოზიციის ერთ-ერთი ლიდერი აჭარაში გიორგი კირთაძე, რომელიც ამ დრომდე აჭარის მთავრობის სახთან მიმდინარე აქციაზე რჩება. მოგესალმებით ბატონ გიორგი, მადლობა რომ გვერთვებით პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, მადლობა შეერთებისთვის.
ბატონ გიორგი, ამ აქციის მთავარი სლოგანია დაიცავით საკუთარი ხმები. დღეს სრულიად ოპოზიციური სპექტრი ერთად ხართ. როგორ ფიქრობთ, რა შედეგს მოიტანს ეს პროტესტი, რომელსაც თქვენ გამოხატავთ და რა არის თქვენი თუნდაც უახლოესი დღეების გეგმა იმ შემთხვევაში, თუ არ იცვლება ის მოცემულობა, რომელშიც ახლა გიწევთ თქვენ ოპოზიციას ყოფნა? მოკლედ კიდევ ერთხელ მადლობა ამ შეერთებობისთვის. სხვა გამოსავალი რეალურად ჩვენ ბიძინა ივანიშვილმა არ დაგვიტოვა, ჩვენ მოგვიწია ქუჩაში გამოსვლა და ქუჩაში ვიქნებით მანამ სანამ არ მივაღწევთ მთავარს არჩევნების უფლებას. რას ვითხოვთ ესეთ განსაკუთრებულს? ვითხოვთ სამართლიან არჩევნებს. მთელი წინასაარჩევნო პერიოდის განმავლობაში ბიძინა ივანიშვილი თავისი ქართული ოცნებით სულსით, რა ვიცი, ყველა სტრუქტურით დაკავებული იყო ხალხის დაშინებით. გადასულები იყვნენ მასიურ მოსყიდვაზე და არჩევნების დღეს ყველამ კარგად ვნახეთ, უკვე არცერიდებოდათ საარჩევნო უბრისწინ როგორ იგდებოდა ფული. მთელი საარჩევნო დღის განმავლობაში ბათუმში მათ შორის მიმდინარეობდა ნაგლი კარუსელების ტრიალი, სადაც ერთი კოორდინატორებს ერთი უბნიდან მეორე უბანში დაარიხინებდნენ და ისე აძლევდნენ ხმას. ამის შესაბამისი ფოტო და ვიდეო მტკიცებულებები დავდებით. როგორც კი დაიხურა საარჩევნო უბნები, ყველამ კარგად ვნახეთ, ხო რა ხდებოდა. მეორე დღის შუადღემდე გაგრძელდა დათვლა, უნდათ რომ დაღლიყვნენ ჩვენი, რა ვიცი, კომისიის წევრები, წარმომადგენლები და დამკვირვებლები და მაქსიმალურად ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ იქაც კი დათვლის დროსაც რაც შეიძლება მეტი ბიულეტენი მათ მხარეს გადაწყობილიყო. ამ ყველაფერმა ხო რეალურად ასახვა ყოლა შესაბამისად ოქმებში. ის ოქმები, რომელიც იქნა გამოქვეყნებული, ნათლად და ცალსახად მიუთითებს იმას, რომ არჩევნები ქართულმა ოცნებამ გააყალბა. ის რომ ბალანსი ოქმების აბსოლუტურ უმრავლესობაში არ ჯდება. ის რომ ბათუმში არსებობს უამრავი საუბნო კომისიის შემაჯამებელი, მოსული ამორჩეველი უფრო ნაკლებია, ვიდრე ყუთში არსებული ბიულეტინების რაოდენობა. ის რომ დაკარგულია ბიულეტინი და ასე შემდეგ. ამაზე უნდა გითხოთ, ზუსტად ჩემი შემდეგი შეკითხვა სწორედ ამას შეეხება. რა დავჭა ჩვენ? სწორედ ამას შეეხება ჩემი შემდეგი შეკითხვა, ბატონ გიორგი. არ ესმოდეს ქართული ოცნების წარმომადგენლებს, მაგრამ ჩვენ კომფორტული ცხოვრებისთვის არ ვიბრძოთ და არ ვიბრძვით. მე ამაზე ვჭირდება მაღალი ხელფასები და ეს არ იყო ჩვენი ბრძოლის მთავარი მიზანი. ზუსტად ამიტომ დაუცილებლად ბატონ გიორგი. ყველა ჩემმა მეგობარმა, ვინც გაერთიანებული ოპოზიციის სიაში ვიყავით, ვარი ვთქვით და ვარს ვამბობთ საპარლამენტო მანდატებზე და ხალხთან ერთად გავაგრძელებთ ბრძოლას, გასაგებია. ვაიძულოთ ივანიშვილის ხელისუფლება ამ ქვეყანაში ჩაატაროს ხელახალი სამართლიანი არჩევნები. გასაგებია, საუბრობთ კარუსელებზე, ბატონო გიორგი, ჩასწორებულ ოქმებზე, ამომრჩევლის დაშინებაზე, სოფლებში შუქის ჩაქრობაც უბნებზე გაყალბების მეთოდად გამოაცხადეთ. საუბრობთ, რომ არ არის ბალანსი ოქმებში, ხომ? ოპოზიციისგან ეს გვესმის ამ დღეებში. რამდენად არის ეს დარღვევები დადასტურებული, რამდენად არის ტოტალური, როგორადაც თქვენ მას მოიხსენიებთ, ამაზე გვაინტერესებს თქვენი განმარტებები, რამდენად შეცვლილი იქნებოდა დაუშვათ ის ციფრები, რომელიც უსკომ და ცესკომ გამოაქვეყნა, ეს ყველაფერი რაზეც საუბრობთ, თუ კი არ იქნებოდა ბუნებაში. სიმართლე გითხრათ, ბოლომდე კარგად არ მესმოდა ის, რა ქვია, თქვენი კითხვა, თუმცა ის რომ ის დარღვევები, რაზეც მე ვსაუბრობდი ახლა, ის რაც თქვენ ჩამოთვალეთ, ეს ყველაფერი მხოლოდ რაღაცა ჩვენი სიტყვები ხო არ არის. ის რომ უბნებზე რაღაცა საშინელი მდგომარეობა იყო არჩევნების დღეს, ამას ხო ყველანი კარგად ხედავდით. ეგრეთ წოდებული მოძველბიჭო ელემენტებიდან დაწყებული, რა ვიცი, დალოვნებით გაგრძელებული სუსის აქტიური ჩართულობით, ხო ყველა ვნახეთ არჩევნების დღეს რა ხდებოდა საარჩევნო უბნებში. თუმცა ამ დროს იშველიებს ქართული ოცნება საერთაშორისო დამკვირვებლების ანგარიშებს, ბატონო გიორგი. გამოყენებული ამას ვინმე უარყოფს, ის რომ უბნებში არჩევნების დღეს კარუსელი, ესე ვთქვათ, ტრიალდებოდა და არ გულისხმობ მხოლოდ სომხურ კარუსელს, რომელიც ნიშნავს ისევ მოსყიდვას, უბრალოდ არენდობიან თავიანთ ხარდამჭერებს, თუ რა ვიცი, მოსყიდულ ხალხს და ბიულეტინის ატანდნენ შემოხაზულს და ცარიელს თხოვდნენ და მხოლოდ ამის შემდეგ აძლევდნენ ახას. ამის გარდა სხვა ტიპის კარუსელების ტრიალებდა საარჩევნო უბნებში. ამან გამოიწვია ის, რომ შემაჯამებელი ოქმები არის იმ მდგომარეობაში, რა მდგომარეობაშიც არის. რა უნდა გავაკეთოთ ასეთ დროს? ქართულმა ავტომატად ხო არ დავდგებოდით და იარაღებით მათ საარჩევნო უბნებზე. რა უნდა გავეკეთებიათ? ჩვენი საქმე იყო
და კიდევ ერთხელ მინდა დიდი მადლობა გადაუხადო იმ რა ვიცი ძალიან ბევრ ასეულობით ადამიანს რომელმაც ბოლომდე გმირულად იბრძოლეს საუბნო კომისიებში და შესაბამისი მტკიცებულებები გვაქვს ჩვენ გამოტანილი ამ გაყალბების შესახებ. უამრავი საჩივარი დაიწერა საოლქო კომისიაში, თუმცა არა გვაქვს იმედი რომ ამ საჩივრებს რამე გაგრძელება მოყვება, ხო მიმდინარეობდა განხილვა და გაიმართება კიდე და ყველა კარგად ნახავთ რა შედეგითაც დასრულდება. უმრავლესობით ხელს აგვიწევენ და გვეტყვია რომ ყველაფერი წესრიგშია. ბატონ გიორგი, თქვენ ცუდად გესმით ჩემი როგორც ხვდები, იმიტომ რომ ხმაურში ყველა ხარ. პოლიტიკური უპრეცედენტო ამბავი მოხდა და ყველა პოლიტიკური პარტია საქართველოში არსებული უკალებლივ ყველა პოლიტიკური პარტია გადალახა ბარიერი თუ არ გადალახა ბარიერი დადგა ყველა ერთად და ამბობს რომ არჩევნები გაყავდა ეს არაფერი არ არის ივანიშვილს მართლა გონია რომ თავისი ბოსტანია ეს ქვეყანა და როგორც უნდა ისე იქნება სიტუაცია დაალაგებული ივანიშვილს მართლა გონია რომ ჩვენ დავიღლებით გავჩერდებით მე როგორც თვითონ მოგვისაჯა სხვა ქვეყნებში წავალთ ესე ვთქვათ გამოსამუშავებლად და საცხოვრებლად და თვითონ მარტო დარჩება ამ ქვეყანაში მხოლოდ იმ ხალხთან ერთად ვის პირად კომფორტ შექმნის მართლა ესე წარმოუდგენია ჩვენ გვესმის რომ ეს არის ნერვების ომი ნახოთ ვინ გაიმარჯვებს ამ ნერვების ომში კი ბატონო ნერვების ომი ახალი სამართლიანი არჩევნების ჩატარება ნერვების ომი ახსენებ ბატონო გიორგი უამრავი ახალგაზრდა შემოერთა ამ აქციას და ზოგადად წინასაარჩევნო კამპანიის განმავლობაში უპრეცედენტოდ ბევრი ახალგაზრდა იყო როგორც ჩვენ ისე სხვა ოპოზიციური პარტიების საქმიანობაში ჩართული ეს ახალგაზრდები და ჩვენ მათთან ერთად აუცილებლად შევძლებთ იმაში რომ ამ ქვეყნის მომავალი განსაზღვროს ქართველმა ხალხმა და არა რუსმა ოლიგარქმა ივანიშვილმა გასაგებია ვარ ჩვენ ამ ბრძოლაში გახსოვთ წლების განმავლობაში როგორ ვიდექით თავის დროზე როცა ივანიშვილის ნაერები მართავდნენ ამ ქვეყანას და ამ კუთხეს განსაკუთრებით გასაგებია არც მაშინ დაღული ვარ და არც ეხლა გასაგებია მადლობა ბატონ გიორგი ჩვენი ქვეყნის მომავალს განსაზღვრავს ქართველი ხალხი მადლობა ბატონ გიორგის არესმის მას ჩემი ქართველი ხალხი გადაწყვეტს როგორ ვიცხოვროთ ჩვენ და არა რუსი ოლიგარქი ივანიშვილი არესმის ბატონ გიორგის ჩემი მე მას დავემშვიდობები აქვე და სტუდიის სტუმრებთან ერთად განვაგრძობ საუბარს პეტრე ზამბახიძე ევროპული საქართველო გენოთებიძე ლელო მადლობა თქვენ მე შევეცდები იმ შეკითხვებზე რომელზეც პასუხი ტექნიკური ხარვეზის გამო ბატონ გიორგისგან ვერ მივიღე თქვენგან მივიღო ბატონებო იმიტომ რომ ამ დღეების განმავლობაში ოპოზიციურ ერთობას ხედავთ მათ შორის აჭარაში თქვენ ერთად იდექით გუშინ ბრიფინგზე დღეს აქციაზე ერთად იმყოფებოდით ბატონ პეტრე მე თქვენგან მინდა პირველ რიგში დავიწყო აბსოლუტურად განსხვავებული იყო თქვენი მოლოდინები მაშინ ჯერ კიდევ როდესაც თუნდაც თქვენი პარტიის პრეზენტაციას წარმართავდით სტუდიიდან და თქვენ საუბრობდით როცა იდექით ჩემს მოპირდაპირეთ 5%-იანი ბარიერი, რომელიც აჭარის უმაღლესი საბჭოს შემთხვევაში არსებობს, ამიტომაც გეკითხებოდით ამ ბარიერთან დაკავშირებით და მის გადალახვის სიძნელეებთან დაკავშირებით. ბატონ პეტრე, რა მივიღეთ მოკლედ ამ არჩევნებისგან, რა დაგვანახა? რას ვხედავთ ამ შემთხვევაში მე გეგმებთან დაკავშირებით მე უნდა გკითხოთ ოპოზიციის მანამდე ამაზე მჭირდება თქვენი პასუხები ძალიან დიდი მადლობა იყო თუ არა ლოგიკური 5%-იან ბარიერთან დაკავშირებით დასმული კითხვები მაშინ თქვენ მახსოვს მითხარით რომ საინტერესო შეკითხვა დასვითო მაგრამ მე არ ამგონია რომ ამ ყველაფერს დამბეჭდავი შედეგი მოეტანოთ თქვენგან სხვა პარტიებისგან განსხვავებით პრინციპში ძალიან დიდი მადლობა თქვენ ცოტა დიდი ისტორია გაქვთ პოლიტიკური თქვენ და თქვენ თანაგუნდელებს ძალიან დიდი მადლობა მადლობა მოწვევისთვის მესალმები ტელემაყურებლებს მე ვფიქრობ რომ ეს არ იყო არჩევნები კლასიკური გაგებით რასაც ნიშნავს არჩევნები ეს იყო არჩევნები იმ გაგებით როგორცაც ატარებდა წლების წინ ასლან აბაშიძე აჭარაში და სამწუხაროა რომ ჩვენ დავინახეთ სწორედ ასეთი ტიპის არჩევნები ალბათ ვიღაცებს უკვირთ რომ რატო ესე საუბრობთ ხო ალბათ გულისხმობ იმ ადამიანებს რომელსაც აღარ აქვს საერთოდ გონი შერჩენილი და ყველაფერზე მიდიან ხო გულისხმობ ხელისუფლების წარმომადგენლებს იმიტომ იყო ეს ესე ვთქვათ ასლანური არჩევნები რომ ოქმებში იყო უამრავი დარღვევა იყო მოსყიდის და ოქმებთან დაკავშირებით ეს ყველაფერი აისახა ერთად ყველა პარტიაზე მათ შორის მცირე პარტიებზე და ბარიერიც რომელსაც თქვენ ამბობდით იყო 5% ეს ბარიერი რომ დაწეულიყო მაქსიმუმ დაწეულიყო 20%-მდე იმიტომ რომ ბუნებრივად ბარიერი არის მაღალი რადგანაც 21 მანდატი არის და 18 პროპორციული ნაწილდება უმაღლეს საბჭოში ამიტომ ლოგიკურად ბარიერი ვერ დაიწეოდა იმაზე ქვევით
და აი ამ ხელისუფლების ზედმეტი, აი სიღორის გამო, რაც გააკეთეს, ანუ ვერ გაზომეს, ვერ დათვალეს ხმები და მიიღეს, აი აქვე მინდა ვთქვა, 2016 წლიდან დღემდე ჩვენი მოქალაქეების მდგომარეობა გაუმჯობესდა თუ გაუარესდა? გაუარესდა, ხო ბუნებრივია. და ამ ფონზე მანდატების რაოდენობა მეტი მიიღო ქართულმა ოცნებამ. მოდით შევთანხმდეთ, რამე დაგიცვამთ შეკითხვებს თქვენ მიპასუხეთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კითხვა არსებობს და სტუდიაში ხართ, იმიტომ რომ მიპასუხოთ, ხომ? მოდით ვთქვათ ასე, თქვენ ახსენეთ ხელისუფლების მომხვეჭველობა ამ შემთხვევაში და რაღაც პოლიტიკური სიხარბე, მოდი ასე კულტურულად ვთქვათ. კარგი ტერმინია. თუმცა ხელისუფლების ინტერესია შედიოდა და ყველა ხელისუფლების ინტერესია რომ მეტი ხმა მიიღოს კი არა და ნებისმიერი მეტი ხმა უნდა მიიღოს კანონიერი საშუალებებით და მეთოდებით და არა გაყალბებით. ოპოზიციამ თქვენმა ლიდერმა არჩევნების წინასწარი შედეგების გამოცხადებიდან რამდენიმე საათში გიგა ბოკერიამ მე პირადად ჩავწერე ფოთიდან ვაშუქებდი არჩევნებს და თქვა რომ ეს ვითარება კიდევ ერთხელ აჩვენებს რომ სწორი და საჭირო იყო ის გეგმა რაც ჰქონდა ევროპულ საქართველოს ერთიან მაჟორიტარებზე და როგორ უპასუხისმგებლო იყო სააკაშვილის მხრიდან ამ გეგმის ჩაშლა და როგორი უგუნურობა იყო სხვა ოპოზიციური პარტიებისგან ამ გეგმაში მონაწილეობის არ მიღებაო. ანუ ოპოზიციამაც რაღაც შანსები გაუშვით ამ საერთო რაღაც შეთანხმებას როცა ვერ მიაღწია. ორად გავყოთ ეს საკითხი. პირველი და აბსოლუტურად ვეთანხმები მაჟორიტარების საკითხზე შეთანხმება და ჩვენ ამას აჭარაშიც ვამბობდით და გამოდიოდით ამ ინიციატივით, რომ ყოფილიყო მაქსიმალურად ყველა პოლიტიკური ძალის მისი რეიტინგის შესაბამისად განაწილებული, მაგრამ ერთი პარტიის ხელში არ უნდა ყოფილიყო, ეს ჰქონდა ჩვენ ეს სურვილი და რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში შესაძლებელი იქნებოდა აჭარაშიც სამივე მაჟორიტარულის ჩატარება ისე როგორც უნდა ჩატარებულიყო ოპოზიციურ კანდიდატებზე მხარდაჭერით. მაგრამ მეორე საკითხი, რაზე ჩვენ ვსაუბრობთ, დღევანდელ რეალობაში არის ის, რომ ნიშნულობა არ ქონდა ერთიან კანდიდატზე იქნებოდით შეთანხმებული თუ არა. ჩვენ ხო დავინახეთ, რომ პროპორციული სისტემით არჩევნები ისე გააყალბეს და მაჟორიტარულში კი მიიღეს მანდატების რაღაცა პროცენტული მაჩვენებელი მიიღო რაღაცა თქვა მაჟორიტარებმა და მეორე ტურები დაინიშნა უმრავლეს შემთხვევაში საქართველოშიც და მათ შორის აჭარაშიც. მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს ამას, როცა პროპორციულს გართვევს? აი მარტივად რა ვიღოთ, სქემა რა არის, ხო? მცირე პარტიების ამორჩეველზე და მათ ხარდამჭერებზე წავიდა პირდაპირ ნადირობა და წარწმევა ხმების. 50%-ზე მეტი მიიღო საერთო ოპოზიციურმა სპექტრმა აჭარის მაგალითი. ამაზე გეკითხებით ბატონ პეტრე, როცა ერთობაზე ვსაუბრობ, ეს შანსი იყო და გაუშვა ოპოზიციამ. პირდაპირ მიპასუხეთ, რა არ გვინდა რაღაც შემოვლითი პასუხები. შანსი გაუშვა ოპოზიციამ მაშინ, როცა ვერ შეთანხმდა ქვეყნის მასშტაბით, ისევ როგორც თბილისში, ყველა ოპოზიციურ კანდიდატზე, ერთიან კანდიდატზე, მეტნაკლები გამოვრიცხავთ თქვათ იქ რაღაც პარტიებს, რომლებიც არ იყვნენ დასავლური ღირებულების არ არიან, ერთიანი კანდიდატი რა თქმა უნდა უკეთესი იქნებოდა. უბრალოდ დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე და დღევანდელი გადასახედია ბატონ ლაშა, მე მგონი ამაში დამეთანხმებით, რომ ამასაც არ ქონდა მნიშვნელობა ამ ხელისუფლების სიღორის ფონზე. იმიტომ რომ ამათმა პროპორციულში იმდენი ნუ მე ვფიქრობ ძალიან კორექტული ვარ ამ დროს, როცა საუბრობ ქართული ტერმინია, ჩვეულებრივ, რომელიც გულისხმობს რას? როცა არ გეკუთვნის და გინდა მიიღო, როცა ვერ იღებ შენით და ყველაფერს აკეთებ უკანონოდ მათ შორის დიდი ბოდიში, მაგრამ უამრავი ფაქტი მოსყიდის, უამრავი ოქმის გადაწერის, უამრავი და დაფიქსირებულია ეს ვიდეო კადრებზეც და ბევრი ზოგადად არჩევნები არის რთული მექანიზმი, რთულია არჩევნები ყოველთვის, მაგრამ ის რაც ახლა გაკეთდა რა დარღვევებიც იყო, არის რა თქმა უნდა არსებითად არასწორი და ასეთი არჩევნები არ უნდა ჩაითვალოს ჩატარებულად. აუცილებლად ბატონ გენოსთან უნდა გადავიდე ახლა. შეკითხვით ბატონ გენო, სხვა რეგიონებისგან განსხვავებით ლელომ ძალიან აქტიური წინასაარჩევნო კამპანია აწარმოა აჭარაში და ამას ჰქონდა თავისი ობიექტური მიზეზებიც. ამის მიუხედავად დადგა შედეგი, რომელიც დადგა 3.05%. რა მოხდა თქვენი აზრით? როგორია თქვენი შეფასება? ანუ მე ვკითხე ბატონ გიორგის, მაგრამ ვერ გაიგო ჩემი შეკითხვა. მიუხედავად იმისა, რომ ოპოზიცია საუბრობს გაყალბებულ ოქმებზე, დამახინჯებულ ციფრებზე, ასე შემდეგ, ეს იმდენად რადიკალურად შეცვლიდა დაუშვათ მონაცემებს, რომელიც დაიდო, რომ თუნდაც თქვენი პოლიტიკური გუნდი შესულიყო აჭარის უმაღლეს საბჭოში. გისმენთ. პირველ რიგში რა თქმა უნდა დიდი მადლობა მოწვევისთვის და დავიწყოთ თავიდან. ლელო საქართველოსთვის არის ახალი გუნდი, იცით, ახალი პოლიტიკური ძალა არის, ახალი ფერით,
მას აქვს ძალიან კარგად დაწერილი მარშალის გეგმა და იცით რომ ჩვენ აი ამ წინასაარჩევნო კამპანიის დროს აბსოლუტურად ყველა რაიონი მოვიარეთ, ქალაქის ყველა ტერიტორიაში შევაღწიეთ, გავეცანით ადამიანების ძირითად მოთხოვნებს, ადამიანების მდგომარეობას და რა თქმა უნდა ვაწარმოეთ გამორჩეული წინასაარჩევნო კამპანია. გეტყვით რომ ჩვენ თანდათან ვიკრებდით ძალიან ბევრ მხარდამჭერებს, ძალიან ბევრი მხარდამჭერები იყო, ჩვენ იცით რომ მაშინ რა მოხდა არჩევნების დღეს? იცით რომ ორი დღით ადრე, როდესაც ყველა პოლიტიკური ძალა, იცით, ახდენს თავისი ამორჩევლების გადამოწმებას და ჩვენი გადამოწმებით ზუსტად ბათუმში გქონდა დაახლოებით 15,000 ხმა, რომელიც საკმაოდ კარგი, ეს ის, რომელიც ჩვენს მიერ იყო მოძიებული და მოპოვებული, თუმცა იქ იყო ადამიანები, რომლებიც ღიად ვერ აფიქსირებდნენ ჩვენს მხარდამჭერას, ესენი არიან საჯარო მოხელეები, ადამიანები, რომლებიც სხვადასხვა სტრუქტურებში არიან, რომლებსაც არ უნდათ რაიმე სახის პრობლემები შექმნოდათ და აი ამ ადამიანების გარდა იყო ადამიანთა რიცხვი დაახლოებით 15,000, რომელიც პირდაპირ ღიად სატელეფონო საუბარში გვიდასტურებდა მხარდაჭერას. ორი დღით ადრე რა მოხდა? მოხდა ის, რომ ჩვეულებრივად, როგორც ჩვევია აი ამ პოლიტიკურ ძალას, ფაქტურად მეორე დღიდან იყო მოსყიდვები, ადგილზე დაშანტაჟებამდე გაყავდა არჩევნები. არჩევნებამდე გაყავდა, არჩევნებამდეც და არჩევნების დღესაც. იცით რომ უპრეცედენტო ადამიანების და მობილიზებული ყავდათ, ისეთი გარკვეული წარმომადგენლობის ადამიანები. მე 19 უბანს იცით ეს ღია, აქვეა დღეს ერთ-ერთი ლეგენდად ქცეული ოქიმი, აი სამარცხვინოა ელემენტარულად, აი ეს ოქიმიც კი საკმარისი არის თუ რა სახის არჩევნები ჩაუტარა ქართულ ხალხს ქართულმა ოცნებამ. თუმცა ქართული ოცნები ბატონმა პეტრემ არ დამამთავრებინა, როდესაც ვეკითხებოდი, ახლახან რამდენიმე წუთის წინ უსმენდი ერთ-ერთ ეთერში ქართული ოცნების წარმომადგენელს, მან თქვა, რომ არ არის ოქმების გადამოწმებაში პრობლემაო, პირიქით, სადაც ოქმები გადამოწმდაო და ჩასწორდაო, იქ უფრო მეტი ხმა მიიღო ქართულმა ოცნებამო. ასეთია მათი პოზიცია. ანუ ფიქრობთ, რომ აი უშვებთ იმას, რომ ამ აქციების და პროტესტის ფონზე რომ მიიღოს CSKOM გადაწყვეტილება, რომ ეს ისევ თავიდან დაითვალონ უბნები, ისევ ჩასწორდეს ეს ოქმები, რომ რადიკალურად შეიცვლება მონაცემები ბატონო. თქვენ იცით რომ ჩვენ ოპოზიციურმა პარტიებმა დავიწყეთ გასაჩივრება აიუმლების და შემდგომ წამოვიდა შემდგომი კითხვები, თუ ასაჩივრებ, ესე იგი რაღაცას ხო არ აპირებ. პირდაპირ იცით რომ დღეს საერთაშორისო ორგანიზაციებს რო ელაპარაკო ჩვენს პარტნიორებს. ამისათვის საჭიროა იურიდიული დოკუმენტები, რომლებიც უნდა დაულაგო ამ ადამიანებს, რომ ეს ყველაფერი იყო გაყალბებული, აი სამაგალითოდ გაყალბებული, რომელიც ფაქტურად ალბათ ანალოგია არ მოიძებნება ახლო ისტორიაში. იმ რესურსის, ასე ვთქვათ, გამოყენება, რომელიც გამოიყენა, თანხის დარიგება, დაშანტაჟება, ასე ვთქვათ, 104 უბნიდან 88 უბანში ბალანსი არ ჯდება ჩვეულებრივად, არის ზედმეტი ბიულეტენები. მოვუდინი რომ რაიმეს დათმობაზე წავა ხელისუფლება 2 წუთი გვაქვს დარჩენილი, მეგობრებო, კიდე უნდა შემოგვიერთდნენ სხვა პოლიტიკური პარტიები და ამიტომ შევაჯამოთ ჩვენი საუბარი. ჩვენი მოლოდინი არის ძირითადი მაინც ქართველი ხალხის თანადგომა. იცით რომ ეს არ იყო ჩვენი, ასე ვთქვათ, ღირსების საკითხი, ეს იყო იმ ადამიანების ღირსების საკითხი, რომლებიც 6 თვის განმავლობაში ახალი საქართველოსთვის იბრძოდნენ იმ ასე ვთქვათ მომავლისთვის, რომელიც მათ ნამდვილად ესაჭიროებათ. პრობლემა არ იქნებოდა ნამდვილად, თუმცა 8 წლის განმავლობაში პოლიტიკურმა ძალამ, რომელმაც ვერაფერი ვერ შექმნა, გარდა უარესობიდან, აი ურასობასკენ მიტყვანა, იმ პოლიტიკურ ძალას უნდა ეყოს სინდის ნამოსი და უნდა წასულიყო ელემენტარულად და ჩვენ ლელო საქართველოსთვის ვალდებულები ვართ, რომ ჩვენი ამომრჩევლების ის მოპარული ხმები დავიცვათ, რომლებიც თავიდან ბოლომდე, ასე ვთქვათ, გვეკუთვნოდა ჩვენ ქართველ ხალხს და არა ბიძინა ივანეს. გასაგებია. იგივე უნდა გკითხოთ, ბატონ პეტრე, თქვენც 2.85% ასეთია უსკოს მიერ გამოქვეყნებული შედეგი ევროპული საქართველოსი აჭარაში მიღებული ხმების. როგორ ფიქრობთ,
შეიცვლება რაიმე რომც მოხდეს ხმების ხელახლა გადათვლა ან ოქმების რა თქმა უნდა ჩასწორება? შეიცვლება და ამას ადასტურებს თვითონ ის ფიქრობთ რომ გამოსვლები 5%-იან ბარიერს ამ შემთხვევაში აქ გადავახავთ? არჩევნები უკვე მოდით შევთანხმდეთ იმაზე რომ ეს არჩევნები ჩაითვალა და ოპოზიციურმა პარტიებმა და სწორედ აქ არის ერთიანობა და უპრეცედენტო რომ ყველამ აღიარო რომ ეს არჩევნები არ იყო და ეს უნდა გაუქმდეს. ეხა ბოდიში და ვის რამდენ პროცენტს დაუწერენ, როგორ აუწევენ, ეს არავის არ აინტერესებს, იმიტომ რომ პარტიებმა ვინც მოიპოვეს მანდატი, ისინი არ შედიან პარლამენტში და შესაბამისად არ იღებენ მონაწილეობას და არ უკეთებენ ლეგიტიმაციას ამ მოკლევადიან გეგმა ოპოზიცია იკრიბებით და ამით დავასრულოთ. ყოველდღიურად გვექნება მსჯელობა, შეხვედრები, ჩამოყალიბდა საკოორდინაციო საბჭო, სადაც ჩვენგანაც არიან წარმომადგენლები, სადაც დაიგეგმება ყოველდღიურად ძელვადიან პერსპექტივაში და მოკლევადიანი ხედვა, ვთქვათ, რა უნდა გაკეთდეს და ამის მიხედვით იმოქმედებს რეგიონში. ჩვენ უნდა დავიცვათ თითოეული მამორჩევლის ხმა, რომელსაც წაართვეს არჩევანის საშუალება და უფლება და ადამიანებს აიძულებდნენ სხვადასხვა манипуляციები და მექანიზმებით მიეცათ ხმა. ეს არ არის ჯანსაღი არჩევნები და მე მგონი ამას ყველა თანხმდება და ყველა ხედავს და პირველ რიგში ფიქრობ, რომ საზოგადოების ინტერესების გათვალისწინებით, იმის გათვალისწინებით, რომ ასეთი არჩევნები არ შეიძლება ხელისუფლება შერჩეს, უნდა ჩატარდეს და ოპოზიციამ ერთიანად საერთაშორისო საზოგადოების დახმარებით, ხალხის მხარდაჭერით უნდა ჩაატაროს ხელახალი, სადაც იქნება სწორედ ნახოთ ხელისუფლების მეტად დემოკრატიული და მეტად სამართლიანი წესრიგი დადგენილი. ბოდიშეთ ერთადერთი გაერთიანებული ოპოზიციის, უბრალოდ მოკლედ ვიტყვი, გაერთიანებული ოპოზიციის ერთადერთი მოთხოვნა დღეს არის ხელახალი სამართლიანი არჩევნები. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ გვეყოლება ქართული ოცნების წარმომადგენელი ბატონი ლადო მგალობლიშვილი, რამდენიმე წუთი შემოგვიერთდება და მას ვკითხავთ, რამდენად მისაღებია მათთვის ის წინადადება, რომელიც აქვს ოპოზიციას. ძალიან დიდი მადლობა თქვენ გენოთებიძე, ლელო, ევროპული საქართველოს პეტრე ზამბახიძე პასუხობდნენ ჩემს შეკითხვებს სტუდიაში. და ახლა კიდევ ერთი პირდაპირი ჩართვა ამჯერად გიორგი ცინცკილაძე, ერთიანი საქართველოს დემოკრატიული მოძრაობის რეგიონული ლიდერი, გვიპასუხებს კითხვებზე. ბატონ გიორგი, მოგესალმებით, მადლობა რომ გვერთვებით პირდაპირ ეთერში. ბატონ გიორგი, თქვენ შეუერთდით იმ განცხადებებს, რომელიც გვესმის ამ ბოლო დღეების განმავლობაში არჩევნების შედეგებთან დაკავშირებით. რა მოლოდინი გაქვთ? რა შეცვლის ეს პროტესტი მოკლე და გრძელვადიან პერსპექტივაში? ურმესი მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით ჩვენს ტელემაყურებლებს. სირცხვილი, რაც მოხდა 31 ოქტომბერს, რაც ვიძინა ივანიშვილმა და ქართულმა ოცნებამ მიკადრა ქართული საზოგადოების წინაშე და ჩვენ ერთიანი საქართველოს სხვა პოლიტიკურ პარტიებთან, ოპოზიციურ პარტიებთან ერთად გავერთიანდით, რათა ხელახალი სამართლიანი არჩევნების მოთხოვნით ვართ ერთად. თქვენ ახლა გისმენდით ეთერში ყურადღებით ბატონლაშა და ერთი რამ მინდა ვთქვა, რომ ქართული ოცნება არაფრის გამკეთებელი არ არის იმასთან დაკავშირებით ხელახლა მოხდეს გადათვლა ბიულეტენების. არ გაქვთ მოლოდინი, ბატონ გიორგი? არანაირი მოლოდინი არ არის. ჩვენ უკან დამხევი არა ვართ და აქედან გამომდინარე თქვენ უკან არიხეთ, ამბობთ რომ ქართული ოცნება არაფერს არ შეცვლის. ამ დროს რა ხდება მაშინ? სადამდე შეიძლება მივიდეს ეს პროცესები? რას ფიქრობთ თქვენ ბატონ გიორგი? ჩვენ რას ვფიქრობთ? გავერთიანდით ყველანი ერთად, რათა ჩვენი ხმები დავიცვათ და ერთხელ და სამუდამო სამართლიანი არჩევნები ჩვენს ქვეყანაში საქართველოში ჩავატაროთ. თქვენ წარმოგიდგენიათ ახლა რომ 1% აჭარაში ერთიანმა საქართველომ ავიღეთ, ხო? და საქართველოს პარლამენტში 0.85 მიასედი დაგვიწერეს პარტიას, რომელსაც 10% ჰქონდა. ახლა პირობითად ვიტყვი, რომ რაღაც სიმბოლურად რო ყოფილიყო აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს ბარიერი 5%-ის ნაცვლად სიმბოლურად ვამბობ, ახლა 1% რო ყოფილიყო, აი იმ 1%-საც არ დაგვიწერდნენ აქ აჭარაში, ახლა რაც მაქვს, ხო? იქნებოდა 0.86 მიასედი. აქედან გამომდინარე, არანაირი აზრი არ აქვს. ჩვენ გამოვედით ქუჩაში, აღარც ოფისებში ვართ, აღარც სახლებში და სანამ ის ნება არ ასრულდება ჩვენი ქართველი ხალხის, რომ ჩატარდეს ხელახალი სამართლიანი არჩევნები. ეს არის გამოსავალი. ხელისუფლებას არ შერჩენია ეს, რაც ჩაიდინა დღეს 31 ოქტომბერს ფაქტობრივად ქართულმა ოცნებამ და ვიძინა ივანიშვილმა. 0.87 მიასედი%. ბატონ გიორგი, რომელიც თქვენ ახსენებთ. ამ მოცემულობაში, თუნდაც ხმების გადათვლის შემთხვევაში,
თქვენს პოლიტიკურ გუნდს რა შანსები აქვს ქვეყნის მასშტაბით და აჭარაში ამ შეკითხვას უსმამ ყველას, იმიტომ რომ განიხილება სამოქალაქო საზოგადოებაში განსაკუთრებით ის რომ მოხდეს ხმების ხელახლა გადათვლა და პრობლემურ ოქმებთან დაკავშირებით მსჯელობა და მათი ჩასწორება. ანუ ამ შემთხვევაში რა მოლოდინი გაქვთ? თუ ამ დათმობაზე წავა CSKO ხელისუფლება, არ ვიცი, ნებისმიერი ის ორგანო, რომელიც ამაზე პასუხისმგებელია. გადავხედოთ, ბალანსი ფაქტობრივად 90%-ში არ ჯდება არც ერთ ოქმებში. აი ისეთი სისულელე ამას ყველაზე ცუდი ვარიანტი აირჩია ბიძინა ივანიშვილმა და ქართულმა ოცნებამ ამ არჩევნებში. არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, გადათვლიან, არ გადათვლიან. თქვენ ხო იცით, რომ ტოტალურად გააყალბეს ეს არჩევნები და ეს არჩევნები არის არალეგიტიმური. არც აპირებენ ესენი ხმის გადათვლას. ყველაზე აი დაუბრუნდეთ 2016 წელში ეს კიდევ რამ გამოიწვია, როდესაც ჩვენ მაშინ ხმა ამოვიღეთ ერთიანმა საქართველომ და ჩვენი ლიდერი ქალბატონი ნინო ამბობდა, რომ აი გადავთვალოთ თუნდაც ერთი კუთის გადათვლაზე იყო და იქ თუ აღმოჩნდება რომ მე ესე იგი არასწორად ვლაპარაკობ, საერთოდ პოლიტიკიდან წავალ. სამწუხაროდ მაშინ ოპოზიციური პარტიები ჩვენს ირგვლივ არ გაერთიანდნენ. ეს კიდევ ერთხელ ბოდიში ამ სიტყვის ბრჭყალებში ვიტყვი რომ გადაყლაპა ჩვენმა საზოგადოებამ და 4 წელიწადია ჩვენ აი ამ მოლოდინში ვიყავით კიდევ და აი იმის შედეგია რაც დღეს დადგა, მაგრამ დღეს როგორც არასდროს ყველანი ერთად გავერთიანდით, გამოვედით ქუჩაში, უკან დახევას არ ვაპირებთ და არ დავიშლებით, სანამ სამართლიანი ხელახალი არჩევნები არ ჩატარდება. ბატონ გიორგი, ელოდით რომ აჭარის უმაღლესი საბჭო, რომელიც ჯერ კიდევ მოქმედი მოწვევა მოდი პირდაპირ ვთქვათ, იყო მრავალპარტიული მიუხედავად იმისა, რომ თითო წარმომადგენლით იყო სხვა პარტიები წარმოდგენილი გარდა ნაციონალური მოძრაობისა და ქართული ოცნებისა, რომ გახდებოდა ორპარტიული და შეიძლება გახდეს ერთპარტიული საერთოდაც, იმიტომ რომ გაერთიანებული ოპოზიცია ამბობს, რომ არ აპირებენ მანდატების გამოყენებას, რომელიც მათ ამომრჩეველმა მიიღეს გადაწყვეტილება, დიახ. ელოდით რომ ასე განვითარდებოდა პოლიტიკური პროცესები რეგიონში, რომ ერთპარტიულ უმაღლეს საბჭოს მივიღებდით. ჩვენ დაგვაბრუნეს კომუნისტურ რეჟიმში, ბატონო ლაშა, ის პერიოდები, რაც მაშინ ხდებოდა და ერთპარტიულობა და საერთოდ ოპოზიციის იგნორირება. მე მართალი გითხრათ, მოლოდინები მქონდა, რომ გააყალბებდნენ. აი წინა არჩევნები, მაგალითად, მაშინ თქვი, რომ 15 ლარიანი არჩევნები იყო, 5 ლარიანი, 10 ლარიანი, ახლა კიტვი პომიდურის და კარტოფილის და ხახვის ამარად დატოვეს ეს ხალხი. ხვალზე აი ეს ხალხი რო ადგება და უკვე ცარიელი მაცივარი ყველას რო აქვს სახში. ყველანი რო ქუჩაში გამოვა, აი ძალიან ცუდი დღე დაუდგება და ჩვენ რევოლუციური სცენარების მომხრე არასოდეს არ ყოფილვართ. არაერთი წლების განმავლობაში ჩვენ ვაფრთხილებდით, რომ არანაირი რევოლუციური სცენარები ჩვენ არ გვჭირდებოდა და ქუჩაში უნდა დავასრულოთ, ბატონ გიორგი, ძალიან მოკლედ უნდა მიპასუხოთ, მოკლედ. რა არის ახლა მთავარი ამოცემულობაში ოპოზიციის მხრიდან? ჩვენ ვნახეთ ერთობა ოპოზიციის დასაწყისში, მერე ოპოზიცია ფაქტობრივად ეს ერთობა ჩამოიშალა, ვერ შეთანხმდნენ ბევრ საკითხთან დაკავშირებით, მათ შორის საერთო კანდიდატებთან დაკავშირებით. ახლა რამდენად იქნება ეს ერთიანობა შენარჩუნებული, როგორც თქვენ ამბობთ, იმისათვის რომ უკან არ დაიხიოთ. აი მოკლევადიანი გეგმა თუ გაქვთ დასახული თუნდაც აჭარის სინამდვილეში. ქართული ოცნება ნამდვილად ვერ ეღირსება. გაერთიანებული ოპოზიცია დღესდღეობით ვინცა ვართ, ყველანი გაერთიანებული, არანაირი მოლოდინი და ნუ ექნება ქართულ ოცნებას, რომ ჩვენ ჩამოვიშლებით და რაღაც უთანხმოებები გვექნება. ეხლა არის უმთავრესი ამოცანა ყველა ჩვენი გაერთიანებული ოპოზიციისა, არანაირი მანდატებზე, პირველ ნომერზე, მეორეზე და მაჟორიტარობაზე არავინ საერთოდ არ მსჯელობს. ერთად გაერთიანებული ძალით ჩვენ უნდა დავამხოთ ეს ხელისუფლება ბოდიში, ბრჭყალებში ვამბობთ, არ იფიქროთ რევოლუციური სცენარები. არა, დამხობა და რევოლუციური მოწოდებები არ გინდა, ბატონ გიორგი. არ გვჭირდება, ჩვენ ვითხოვთ ხელახალ და ვემიჯნებით.
რა თქმა უნდა, ჩვენ ვითხოვთ ხელახალ სამართლიან არჩევნებს. არანაირი რევოლუციური სცენარები ჩვენ არ გვჭირდება. ქუჩაში ვიდგებით მანამ, სანამ ამ მოთხოვნებს არ დააკმაყოფილებთ. გასაგებია, გიორგი ცინცკილაძე პასუხობდა შეკითხვებზე პირდაპირ ეთერში. მადლობა ბატონ გიორგი. და კიდევ ერთი სტუმარი ამჯერად უკვე სტუდიაში გენრი დოლიძე, ალეკო ელისაშვილი, მოქალაქეების რეგიონული ლიდერი უპასუხებს ჩვენ შეკითხვებს. მოგესალმებით გენრი. ბატონ გიორგი საუბრობდა ახლა რომ წარმოუდგენელი არისო რომ 0.87% მიეღო ჩვენს პოლიტიკურ პარტიასო. ბევრად განსხვავებული არ არის თქვენი მონაცემები შედეგებთან დაკავშირებით აჭარის სინამდვილეში. გულისხმობ ამ შემთხვევაში 0.91% აჭარის სინამდვილეში თქვენი ახალბედა პოლიტიკური გაერთიანების მოკლედ შედეგი. აი რატომ ცენტრისგან განსხვავებული შედეგები, მთლიანად ქვეყნისგან განსხვავებული შედეგები, პრინციპში სხვა პარტიებთან შედარებით მე ახალბედა შემთხვევით არ ვახსენე, თქვენი პარტიას არ აქვს დიდი პოლიტიკური ისტორია, ამის მიუხედავად თქვენ ბარიერი გადავლახეთ და სამი მანდატი პოტენციურად მოვიპოვეთ, ორი პროპორციული და ერთი პოტენციური მაჟორიტარული. თუმცა იგივე შედეგი და აჭარაში. კი ბატონო, რატომ? აი რა არის, რაში ხედავთ მიზეზებს ამ შემთხვევაში? პირველ რიგში ბათუმი იყო ჩემი აზრით ერთ-ერთი იმ სივრცეთაგანი, იმ ქალაქთაგანი, სადაც ტოტალურად გაყალბდა არჩევნები, იმიტომ რომ აქ იყო განსაკუთრებულად ოპოზიციური განწყობა, მარტივი შედარება შემიძლია მოვიყვანო. თუ გადავხედავთ, ვთქვათ, მაჟორიტარულ ხმებს, სადაც გაყალბების, დაშინების, სუსის, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების მიუხედავად მაინც ოპოზიციური ხმები ლიდერობს და სახელმწიფო ძალამ ვერ შეძლო რომ და მოეპოვებია 50% მაინც. შესაბამისად წმუნდებით იმაში რომ აჭარაში არის ხელისუფლების რეიტინგი დაბალი, ამიტომ ბათუმის ოქმების დათვლა მიმდინარეობდა დილამდე. მე თვითონ მონაწილეობდი ამ პროცესებში და ყველამ კარგად ვიცით, ვისაც წარმომადგენელი ყავდა უბანზე, რომ ამ არჩევნებში გამოიყენეს ყველა ის ბინძური მეთოდი და ძალა, რაც კი ოდესმე ვინმეს გამოუყენებია. დაწყებული ალბათ ნიკოლოზ მეორის დროს, რომ პირველი არჩევნები ჩატარდა რუსეთის სახელმწიფო სადაზვერვოში, კონკრეტულ მაგალითს ვიტყვი. შენ კონკრეტულ უბანსაც მე მივეცი ხმა. 795 კაცი არის მოსული, ამორჩეველი არის გამოცხადებული, ნომერ 19 და 1108 ხმა მიიღო, 1108 ხმა მიიღო ნაციონალურმა მოძრაობამ, 1000 ხო, აი ჩემი პირველად მე გავაჟღერე ამ დარღვევის შესახებ. 200 ხმა ჩვენ მივიღეთ, 100 გირჩმა, ჯამში 3000 რაღაცა ხმა არის დაფიქსირებული და რაც თავარია ქართული ოცნების ეს რეიტინგი ეს 48 პროპორციული პროცენტი ზუსტად ამ ციფრის გათვალისწინებით არის. არ ფიქრობთ რომ ვინმე ჩაასწორა და შემდეგ რაღაცა ჩასწორებული ან გადათვლილი ხმები შესწორების ოქმები დაუყეთე როცა წარმოიდგინეთ 17 კი ბატონო გეტყვით ახლა ხო და მე კი არ უნდა მითხრა ნეგუნდა უთხრა ცესკოს რომელსაც აბაშადით და დეტალური მონაცემები ნახეთ 48% სადაც უწერია ქართულ ოცნებას პროპორციული პროცენტი აი იქ ოქ დეტალურად თუ ნახავთ ის ციფრია შესული ის 1000 რაღაცა ხმა არის შესული ჩემი უბნიდან ეს უნდა უთხრა ცესკოს და ჩვენ კი არ უნდა დაუთქვათ და 17% კი არ უნდა იყოს შესწორების ოქმები უნდა ჩატარებულიყო ობიექტურად და ელემენტარულად სუსიდან კი არ უნდა დაენიშნათ კომისიის წევრები ის ადამიანები ვინც უკეთეს დანოს საკეთებს უნდა დაენიშნათ გამოცდილი ადამიანები კვალიფიციური ადამიანები ობიექტური ადამიანები მაგრამ მე დარწმუნებული ვარ რომ ბევრმა პროფესიონალმა ამ ფარსში უბრალოდ მონაწილეობა არ მიიღო და მოდი ობიექტურები ვიყოთ ჩვენც რა შეცვლიდა ობიექტურ გარემოში ჩატარებული არჩევნები 0.91% კი ბატონო ეს იქნებოდა ჩვენ საუბრობდით ახლა ბატონ პეტრესთან ამ ბარიერთან დაკავშირებით საუბრობ იმიტომ რომ თვითონ არის თანაავტორი ამ კანონების რომელიც აჭარის სინამდვილეში გვაქვს ამიტომაც 5%-იანი ბარიერი უდაოდ მაღალი ბარიერია და მისი გადალახვა არ არის მარტივი ხომ მაგრამ აი თქვენ შემთხვევაში რა იცვლებოდა? ჩემ შემთხვევაში იცვლებოდა ის, რომ არ მექნებოდა უსამართლობის განცდა და მეორე, ეს არის ჩვენთვის პირველი არჩევნები. ეს არის ჩვენთვის პირველი არჩევნები. ჩვენ დაახლოებით 1 თვე ქონდა კამპანიისთვის და წირი რესურსი ქონდა და მე საერთოდ არა ვარ ამ არჩევნების შედეგით უკმაყოფილო, იმიტომ რომ თვე ნახევარში ლარი და 20-დანი კამპანიით ფაქტიურად
უოფისო სხვადასხვა შტაბი არ ქონდა ბათუმში ჩვენ პარტიას, მივიღეთ იმის ნახევარი ხმა, რა ხმებიც დააგროვა მილიონ ნახევრიანი კამპანია სხვა და დიახ და საერთოდაც 3 პოტენციური მანდატი, 2 პროპორციული უკვე აღებული და 1 ალეკო ისაშვილის მეორე გვერდით, რომლებსაც მილიონობით ფული მარტო ბუსტინგზე ხარჯეს. ფინანსებიც აქვს. და რითიც მინდა იცი? ეს იქნებოდა ჩვენთვის ძალიან კარგი სასტარტო ხმები. შესაძლებელია ვთქვათ ბარიერთან მიახლოებული ყოფილიყო, ან ყოფილიყო რაღაც ისეთი ხმა, მაგრამ ეს იქნებოდა ობიექტური ხმა, იქნებოდა სტიმული ჩემი პოტენციური გუნდისთვის, იმ პოტენციური ამორჩევლებისთვის, რომელიც უნდა გავაბევროთ და ძალიან კარგი საშუალება იქნებოდა მომდევნო არჩევნების შემთხვევაში, რომ ჩვენ შეგვედარებინა წინა არჩევნების მონაცემებთან პარტიამ რეიტინგი გაზარდა თუ დაიკლო, მაგრამ ამ შემთხვევაში, ამ ტოტალური გაყალბების შემთხვევაში, მე უკვე აღარ მაქვს იმის განცდა, რომ ეს არის ობიექტური შედეგი და არის ბუნდოვანი და ამ ამღვრეულ ხალხში ბიძინა ივანიშვილი კარგად აღერხებს თევზის დაჭერას. ოპოზიციის საერთო ბრიფინგზე დღეს აქციაზეც იმყოფებოდით, როგორც მე ვიცი, რა მოლოდინი გაქვთ? აქცია არ არის მარტო აჭარაში, თბილისშიც იმართება, ოპოზიცია ერთად ზის და მსჯელობს ამომავლო გეგმებზე. ფიქრობთ, რომ ქართული ოცნება დაიხევს უკან და რაღაც დათმობებზე წავა, ან ცესკო შეცვლის რაიმეს ამ მოცემულობაში, აი რა მოლოდინი გაქვთ? ზუსტად ის მოლოდინი მაქვს, რაც ჰქონდა გავრილოვის ღამეს, რომ პროპორციული არჩევნები გვექნებოდა, ბიძინა ივანიშვილი აუცილებლად დადებდა პროპორციულ არჩევნებს. და ეს ასე მოხდა, იმიტომ რომ ეს იყო საერთო სახალხო ნება, ქართველი ხალხის ლეგიტიმური მოთხოვნა. ზუსტად ის მოლოდინი მაქვს, რაც ჰქონდა გადაგდების შემდეგ, რომ არა, კი გადაგვაგდო, მაგრამ ოლიგარქია მაგას ძალიან დიდი ფული აქვს და მერე რა ჩვენ ვერ მოვერევით და ვამბობდი, რომ აუცილებლად მივიღებთ ჩვენ სამართლიან პროპორციულთან მიახლოებულ არჩევნებს და მესამე ჯერ ფაქტურად პროპორციულთან მიახლოებული რო არ ყოფილიყო არჩევნები და პროპორციული ყოფილიყო, რაც თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ოპოზიციური ხელისუფლება გვეყოლებოდა, იმიტომ რომ 52% მიიღო. აი თურმე რაში ყოფილა საქმე, აი ამიტომ მოიპოვა ის 30 მაჟორიტარული მანდატი ბიძინა ივანიშვილმა. დღესაც ვფიქრობ, რომ ფული შესაძლებელია ბევრ რამეს ცვლის, მაგრამ ფულით ყველაფერს ვერ იყიდი და კიდევ ერთხელ მინდა ჩემს კოლეგებს მოუწოდო, რომ ხშირ შემთხვევაში რაღაც თითქოს ისე გამოყავთ ეს ჩვენი მოქალაქეები, რომ თითქოს გაყიდეს ამ ადამიანებმა ხმები. ესენი რომ იყიდებოდნენ, მაშინ მარტივად ჩამოარიგებდა ბიძინა ივანიშვილი ფულს, ქართველი ხალხი რომ იყიდებოდეს, ქართველი ერი რომ იყიდებოდეს, ჩამოარიგებდა ფულს და დაჯდებოდა სახლში და ობიექტურად სამართლიანად ჩატარდებოდა არჩევნები და არჩევნები გაყალბდებოდა უბნებში. და სინამდვილეში ხალხი რომ არ იყიდება და ხალხი რომ არ მივიდა და მიუხედავად შიშისა, მიუხედავად სტრესისა, მიუხედავად COVID პანდემიის რიგებისა, მაინც რო არ შემოხაზა 41, იმიტომ დაჭირდათ ეს ვაკხანალია და იმიტომ დაჭირდათ შავი ბუღალტერიის წარმოება უბნებზე და დილის 8 საათამდე ზუსტად ის უბანი იმიტომ არ იყო დათვლილი, სადაც 350% არის ხმების დაფიქსირებული და 17% შესწორებული სოფლები არის საქართველოში. ძალიან ცოტა და კიდევ ბოდიში შემოგდა ბანზე 105 ოქმი გაბათი 105 ბიულეტენი გაბათინდა. 3% ნახევარი ბიულეტენების გააბათილეს საქართველოში. წარმოიდგინეთ, გარდა იმისა, რომ პატარა პარტიის ხმები დიდ ხმებში შეაყოლეს და ასეთი ბევრი დარღვევა ადგილზე აღკვეთა წარმომადგენლებმა. მოკლედ, ოპოზიციამ გაუშვა საერთო რაღაც შეთანხმების უგულვებელ ყოფით შანსი, რომ ხელისუფლება დაემარცხებინა ამ არჩევნებში, მოკლედ უნდა მიპასუხოთ. მე ვფიქრობ, რომ ჩვენი შეძლო ოპოზიციას გაერთიანებით რაღაც გადამტეხი ჩვენ ვართ ყველანი განსხვავებული აზრის და იდეოლოგიის მატარებელი ხალხი. ჩვენი გაერთიანება იქნება ფარსი და შესაძლებელია ჩვენ პარლამენტში შევიდოთ, მაგრამ დაიშლებოდა ეს როგორც დაიშალა კოალიცია ქართული ოცნება, ამიტომ ჯობია ყველაფერს თავიდანვე თავის სახელი ერქვას, ჯობია რომ კონკრეტულ მიზნებზე გავერთიანდეთ, სადაც ჩვენ ქვეყანას დაჭირდება, მაგრამ ჩვენს აზრებზე დავრჩეთ, ჩვენ ინდივიდუალიზმი შევინარჩუნოთ და შევალთ ვერ შევა მოემზადოს და გაძლიერდეს ან მაშინ გაერთიანდეს იდეოლოგიურად და არა თქვენი მოსაზრებების გაცნობისთვის გენრი დოლიძე მოქალაქეების რეგიონული ლიდერი პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს და კიდევ ერთი პირდაპირი ჩართვა ახლა გადავალთ გირჩთან ამ პარტიის პოზიციას გაგვაცნობს ლალი ანთიძე, რომელიც ონლაინ გვერდება პირდაპირ ეთერში. ქალბატონ ლალი, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობა თქვენ, მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. და საყოველთაო მშვიდობას გისურვებთ. მადლობა ქალბატონ ლალი, თქვენც იმყოფებოდით დღევანდელ აქციაზე.
და გვაინტერესებს თქვენი შეფასება დავიწყოთ 31 ოქტომბრის შეფასებით. რამ გაიძულა დღეს მდგარიყავით იმ პოლიტიკოსებს შორის, რომლებიც მკვეთრად განსხვავებულები არიან იდეოლოგიით გირჩისგან. მიზეზებზე ვსაუბრობთ ამ შემთხვევაში. მიუხედავად იმისა, რომ გირჩი არა მხოლოდ ოპოზიციურ პარტიებში საერთოდ სპეციფიკური პარტია არის, იმიტომ რომ ეს არის სოფხედველობრივი პარტია, რომელსაც აქვს მკვეთრად ჩამოყალიბებული ხედვების დოქტრინა და ძალიან ნაკლებად შეიძლება არა მხოლოდ საქართველოში, არამედ საერთოდ მსოფლიოში ნახო ესეთი ტიპის პარტია, როგორიც არის გირჩი, იმიტომ რომ მთლიანად არის მიმართული სოფხედველობრივ ღირებულებებზე. ამიტომაც, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ მაინც თვლით, რომ საჭირო არის ოპოზიციური ერთიანობა და ამისთვის გირჩმა ძალიან ბევრი რამ გააკეთა არჩევნებამდე. ჩვენ ვიყავით ინიციატორები ოპოზიციური პარტიის გაერთიანების, ასევე გირჩის ინიციატივით მოხდა ხელმოწერები და შეთანხმება ოპოზიციურ პარტიებთან მხოლოდ მას შემდეგ, როდესაც პარლამენტში, ანუ როცა არჩევნების შემდეგ პარლამენტში მუშაობის გეგმა ჰქონდა უკვე გაწერილი, ანუ რა ტიპის ცვლილებები უნდა განხორციელებულიყო ხელისუფლებაში და ზოგადად ქვეყანაში, მაგრამ სამწუხაროდ შექმნილმა სიტუაციამ ჩვენ ამისი შესაძლებლობები არ ვიცი, მგონია რომ საკმაოდ დიდი ხნით გადაგვატანინა, იმიტომ რომ ჩვენც იძულებულები გავხდით, ისევე გვეთქვა უარი და გამოგვეცხადებინა ბოიკოტი იმ უსამართლობისთვის, რამაც ეს აბსოლუტურად განსხვავებული სოფხედველობის ოპოზიცია გააერთიანა. გაერთიანებაზე უნდა გკითხოთ ქალბატონ ლალი, მოდით არა მოვწუროთ ეს თემა. 1.77% აიღეთ აჭარაში. თუ გადავხედავთ უფრო ხანგრძლივი ისტორიის მქონე პარტიების შედეგებს, არც თუ ისე ცუდია ეს შედეგი, რომელიც დადგა თქვენ შემთხვევაში. მით უმეტეს ქვეყნის მასშტაბით მატება გაქვთ ელექტორატშიც, ხომ? მინდა გკითხოთ მატება გვაქვს არა მხოლოდ საქართველოს მასშტაბით, არამედ კონკრეტულად აჭარის და უფრო ზუსტად ბატონო, ამიტომაც მოვიყვანე ის ციფრი, რომელიც მოვიყვანე, იმიტომ რომ დავახსენე უფრო დიდი პოლიტიკური ისტორიის მქონე პარტიები, რომლებმაც თქვენი ნახევარი თქვენზე უფრო ძალიან მცირე რაოდენობის ხმები მიიღეს და ისინი საუბრობდნენ აქ ეთერში, არ დავასახელებ ახლა, ხო? თქვენ როგორც ნეიტრალურ პოლიტიკურ ძალას გაცილებით დაპირისპირებულ ოპოზიციურ პარტიებს შორის სულ თავიდან დაანონსებული ერთობა, რომ შეენარჩუნებინათ თქვენი აზრი მაინტერესებს ამ ოპოზიციას, იქნებოდა თუ არა სხვა სურათი დღეს იმისგან განსხვავებული, რაც მიიღო ოპოზიციამ. აი როგორ ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით? იცით რა არის, მე მგონია, რომ დღეს შექმნილ სიტუაციაზე თავიდან ბოლომდე ხელისუფლება არის პასუხისმგებელი, იმიტომ რომ ხელისუფლების ხელში იყო ძალიან დიდი რესურსი, ძალაუფლების რესურსი, ხელისუფლებაში თმენის რესურსი, ხელისუფლება შეეძლო. თუმცა ეს ხო თავიდანვე იცოდით, ქალბატონ ლალი, რომ პოლიტიკური ძალა, რომელიც ხელისუფლებაში არის, გამოიყენებს მის ხელთ არსებულ რესურსებს და სწორედ ამას გეკითხებით, რომ ამ რესურსებს დაპირისპირებოდით, ამისთვის ხომ არ გჭირდებოდათ ეს გაერთიანება და ბოლომდე მე გიგა ბოკერიას განცხადება წაუკითხე ბატონ პეტრეს, რომელიც ამბობს, რომ არა მიხეილ სააკაშვილის ჩარევა და გადაწყვეტილება რომ არ ყოლოდაო საერთო ოპოზიციური კანდიდატებიო, ახლა შეიძლებოდაო სხვა შედეგი ქონოდაო განსხვავებულიო იმისგან რაც დადგაო. თქვენც ფიქრობთ ასე ამ შემთხვევაში, იზიარებთ ამ პოზიციას? იცით რა არის, ძალიან ძნელი არის, აი აბსოლუტურად სხვადასხვა პლატფორმაზე მყოფი ადამიანების გაერთიანება. იცით, ამას აქვს თავისი უარყოფითი მხარეც, ის რომ პოლარიზება არ მოხდა საზოგადოების და იგივე ის რომ პოლარიზება არ მოხდა და მხოლოდ ორ პარტიაზე არ უნდა გაჩერდეს ქართული პოლიტიკური სპექტრი. სწორედ ამისი ილუსტრაცია ის რომ არ მოხდა თავიდან ბოლომდე გაერთიანება და გონია რომ ეს მხოლოდ და მხოლოდ ღირსება არის თქვენი პოლიტიკური ცხოვრების და არა უარყოფითად ამას ნამდვილად ვერ შევაფასებ. იცით კიდე რა არის ყველაზე გულდასაწყვეტი ამოცემულობაში, რომ ხელისუფლებამ და სახელისუფლებო პარტიამ ძალიან კარგად ისარგებლა თავისი რაღაც ეგრეთ წოდებული ფორით, იმიტომ რომ ყოველთვის
ხელისუფლებას აქვს რაღაც სახელმწიფო რესურსი, რომ ხმები აეღო, ხო? იყო მე ვთვლი რომ 31 ოქტომბრამდე მოხდა არჩევნების გაყალბება, იმიტომ რომ იქ მოხდა გამოყენება სხვადასხვა რესურსების ხელისუფლების და იყო რა ვიცი დაშინებაც იყო, მოსყიდვაც იყო, ყველანაირი ფაქტები იყო და მე მგონია რომ ოპოზიციამ აი ამ ფაზაში გაუშვა შანსი, აი ამ ფაქტებს რომ ეს ფაქტები რომ დადასტურებული იყო, გაცილებით მეტი იქნებოდა, ასე ვთქვათ, ამ პროტესტის ძალა, რომელიც ეხლა არის. თუ სამწუხაროდ ეს გავუშვით, ეს შანსი ხელიდან ეხლა უკვე ამაზე საუბარს აზრი აღარ აქვს. თვითონ უშუალოდ რაც შეეხება 31 ოქტომბრის შედეგებს, ну რაც ხო ნახეთ არა როგორი ბიულეტენი და როგორი ოქმები დაიწყო. კი ბატონო, ამაზე ბევრი საუბრეს ქალბატონ ლალი თქვენმა კოლეგებმაც. შევდები, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ატრიალებს ამ თემას, მაგრამ ეხლა მეორე ამბავი არის, მე მესმის ხელისუფლების ხარდაჭერებიდან ასეთი შეფასება, რომ აი რა მოხდა ბოლოს 7-8%-ზე მეტი არ გაყალბებულა, ხო? ეს უშუალოდ ოქმებით რაც დასტურდება რა. და იცით, 7 და 8% არის ძალიან კრიტიკული პროცენტი, იმიტომ რომ ეს რო არ ყოფილიყო, მაშინ ქართული ოცნება ვერ შეძლებდა მთავრობის დაკომპლექტებას და გვექნებოდა ის, რასაც ამდენი ხანია ველოდებით კოალიციური მთავრობა. და ეს იყო ძალიან კარგი შანსი საქართველოს განვითარებისთვის და მე მართლა მიყვარს, იცით, აი გუწრფელად. რაში ჭირდება აი ასეთი აბსოლუტური ხელისუფლება და აბსოლუტური ძალაუფლება ხელისუფლებას, როდესაც ქვეყანაში არის ასეთი ტოტალური კრიზისი. არის ეკონომიკური კრიზისი. ამას ვკითხავ აუცილებლად ხელისუფლების წარმომადგენელს ქალბატონ ლალი უნდა დავასრულოთ. ბოლოს შეკითხვა უნდა დაგისვათ ამ შემთხვევაში. მართველი გუნდი არაპირებს უკან დახევას, როგორც შესავალში აღნიშნე, იშველებს საერთაშორისო დამკვირვებლების ანგარიშებს და ამბობს, რომ არჩევნები შედგა. ამ განცხადებების ფონზე რას ფიქრობთ, რამდენად შესრულებადია თქვენი და თქვენი თანამოაზრეების მოთხოვნები ვადამდელ არჩევნებთან დაკავშირებით? ხო, ორი ვარიანტი გვაქვს, ხო, ერთი რომ უნდა წავიდეთ რაღაცა ცვლილებების თუ რევოლუციების თუ რაღაცა რაც არავის არ უნდა ამ ქვეყანაში დარწმუნებული ვარ და მეორე ვარიანტია რომ მივიღებთ ჩრდილოეთ კორეას. ახლა ეს არის რა ვიცი რა პერსპექტივა არის, ხო, დავჭდეთ და უნდა დავილაპარაკოთ. მე მგონია რომ ყველაზე დიდი პრობლემა და ყველაზე დიდი ის გამოუვალ სიტუაციას რაც ქმნის ჩვენ შემთხვევაში არის ის რომ ჩვენ არ ვჯდებით მოლაპარაკების მაგიდასთან ხელისუფლება და ოპოზიცია ერთმანეთთან არის რადიკალურად დაპირისპირებული და თუ კი გვინდა რომ ჩვენ ამ ქვეყანაში და მე ეჭვიც არ მეპარება რომ არ ვიცი ყველას ველოდებით ამ დიალოგიდან შედეგებს ამ განცხადებების ფონზე ქალბატონ ლალი ყოველთვის შეიძლება დალაპარაკება ხელისუფლებას აქვს პოზიცია აი დააკვირდით არა ნებისმიერ საკითხზე არის აი სხეულის ენას დააკვირდით მათი მხრიდან არის ცინიკური განცხადებები რომ აი არავის არ ეკითხებიან რომ მათი გადასაწყვეტია ყველაფერი იქ რაღაც ფრაზებიც იყო არ მინდა ეხლა ეს ფრაზების პერიფრაზი რომ გავაკეთო და ეს მოვიტანო მაგრამ ყველაფრით ხელისუფლება აფიქსირებს იმას რომ არავის საქმე არ არის არაფერი და მხოლოდ მათ შეუძლიათ მათ აღწევება განსაცვლელ ადამიანების ბედიც კი თუნდაც კოვიდის პირობებშიც კი არ შემოვიდნენ დიალოგში ადამიანებთან რომ რა შეიძლებოდა და იმ არასწორმა რეგულაციებმა იქამდე მიგვიყვანა სადამდეც მიგვიყვანა იმიტომ რომ ადამიანებს გაუჩინა პროტესტი და მე მგონია რომ ასეთი დამოკიდებულება თუ კი ჩვენ ერთმანეთთან დაგლაპარაკებთ მივიღებთ იქნება გასაგებია მადლობა ქალბატონ ლალი ანთიძე გირჩის წარმომადგენელი საუბრობდა ჩვენს ეთერში ახლა კი მართველი გუნდის პოზიცია მოვისმინოთ ყველა იმ ბრალდებასთან დაკავშირებით რომელიც აქვს ოპოზიციას ქართულ ოცნებასთან ლადომ გალობლიშვილი აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატი და ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი რეგიონში უპასუხებს ჩვენს კითხვებს სტუდიაში ბატონ ლადო მოგესალმებით მადლობა იმისთვის რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას საღამოშვიდობის დიდი მადლობა ბატონ ლადო მოკლედ მოისმინეთ თქვენი ოპონენტების განცხადებები იმასთან დაკავშირებით თუ რა მოხდა 31 ოქტომბერს თითქმის ერთი და იგივე განცხადებები კეთდება ყველა პოლიტიკური პარტიების ფონზე ასობით ადამიანი გამოვიდა დღეს ბათუმის ქუჩებში ხომ და ითხოვენ ვადამდელ არჩევნებს მათი თქმით მოპარული ხმების დაბრუნება უნდა და არაპირებენ შესვლას არც პარლამენტში არც აჭარის უმაღლეს საბჭოში რას პასუხობთ ამ ადამიანებს თქვენ ხელისუფლების წარმომადგენელი პოლიტიკოსი ამ შემთხვევაში მე არ გეუბნებით თქვენს ოპონენტებს უპასუხოთ
მინდა რომ უპასუხოთ ამ მომრჩევლებს, რომლებიც ამ აქციებზე დგანან და ითხოვენ დიდი მადლობა. საკუთარი ხმების დიდი დაცვას. მადლობა. პირველ რიგში უღრმესი მადლობა მინდა გადაუხადო თითოეულ ადამიანს, ვინც არჩევნებზე მოვიდა, რადგან ეს იყო მართლაც მაღალი ხარისხის, ესე თქვა, დემოკრატიული არჩევნები, აქტიურობა იყო ძალიან მაღალი და ასევე დიდი მადლობა თითოეულ ჩვენ მხარდამჭერს ამ არჩევნებში მხარდაჭერისთვის. ეხლა დავიწყოთ უშუალოდ საკითხი, ვიცი რომ 5 წუთი გვაქვს. EUTO ODIR-ისა და ამერიკის შეერთებული შტატების შეფასება არის, რომ არჩევნებმა ფუნდამენტურ, ესე ვთქვათ, და ველოდით რომ ამით მოხდით, ბატონ ლადო, მე ვახსენე ყველა ნაწილში კითხვის ნაწილშიც ვახსენებ, რომ ასეთი არის მათი პოზიცია. ეს არის ეს ალსახაირო კონკურენტუნარიანი იყო არჩევნები და ფუნდამენტური უფლებები იყო დაცული, ეს ფაქტებზე ვილაპარაკებ დღეს მე მხოლოდ. თუმცა ბევრი ხარვეზი იყო ამ ანგარიშების მიხედვით. არჩევნების ლეგიტიმაცია კითხვის ნიშნის ქვეშ არ დგას. ეხლა გადავიდეთ უშუალოდ რა ხდება არჩევნებიდან 2 დღის შემდეგ. ჩვენ მეორე დღეს უკვე დავიწყეთ Facebook-ში ვიხილეთ კამპანიური ხასიათის დეზინფორმაცია, რომ თითქოს და გაყავდა ოქმები და ასე შემდეგ. ეხლა წარმოგიდგენთ ფაქტებს. ქალბატონი ნანუკა ჟორჟოლიანი წერს: წყალტუბოს ერთ-ერთ უბანზე არჩევნებში მონაწილეობა მიიღო 360 ადამიანმა და 550 ბიულეტენი ამოიღო თამარ ჟვანიამ და ეს არის გაყალბება და ასე შემდეგ. სინამდვილეში ქალბატონმა ჟორჟოლიანმა ვერ ამოიკითხა, რომ აქ რომ ეწერა, აი აქ. ქალბატონ ჟორჟოლიანი შევეშვა და წყალტუბოს ბატონო. არა, ერთი წუთი. ლადო, 19 უბანი ბათუმის. აი ხლავე მოგახსენებთ მე-19-საც. აქ იმიტომ ეწერა 550, რომ 550 ბიულეტენი იყო მისული უბანზე. შემდეგ მიხვდა რომ სისულელე თქვა და წაშალა ეს სტატუსი. აი ესეთი ფეიქ ინფორმაციები იყო. თუ წაშალა ახლა არა, წაშალა, მაგრამ თავარი არხი და ყველა ესე ვთქვათ მოთაგა და ატეხა 19 უბანთან დაკავშირებით. დავიწყოთ მე-19 უბანი. შესწორების ოქმის garaში ეს ოქმი იყო თუ არა დამახინჯებული ამ შემო. მე არ ვამბობ შეგნებულად გაყალბებული, მე-19 უბანზე დაისმებოდა შეკითხვა, ყველა ოქმი წამოვიღე მე-19 უბანზე, ანუ ჩვენი ოპონენტები საუბრობენ მე-19 უბანი თურმე ძალიან გაყალბებულა. ახლა რაში ყოფილა თურმე გაყალბება. ერთ-ერთ ესე ვთქვათ შემაჯამებელ ოქში წერია, რომ არჩევნებში გამოცხადდა 597 ადამიანი და 1108 ხმით პირველ ადგილზე აგავიდა ნაცმოძრაობა და ჩვენ ავიღეთ 1021 ხმა. ანუ ჩვენ თურმე გავაყალბეთ არჩევნები და 86 ხმით მეტი დაუწერეთ ნაცმოძრაობას. ეხლა აგიხსნით რა არ აქვს მნიშვნელობა. ეს არ არის. ეხლა არა, ერთი წუთით. ეხლა ამახსნევ. რა მნიშვნელობა აქვს ნაცი არა, ნაციონალური მოძრაობა გააყალბებს თუ ქართული ოცნება ჩემთვის მოქალაქისთვის ამას მნიშვნელობა არ აქვს ბატონ ლადო. ბატონ ლაშა, ეხლა აგიხსნით რა ხდება რეალურად. ნაციონალური მოძრაობის დროსაც ვამდით ამ შეკითხვას აქტიურად. აგიხსნით ეხლა რა ხდება. აქ არის ეს არის მე-19 უბნის 4 ესე ვთქვათ შემაჯამებელი ოქი. აქ რეალურად რა მოხდა? როგორც ხდება აჭარის სინამდვილეში. რეალურად აჭარაში გვაქვს 4 ბიულეტენი. აქ რა მოხდა? 4 ოქმის მონაცემები გადათვალეს და შეცდომით ჩაწერეს უბრალოდ ერთ ესე ვთქვათ ოქმში. ამან გამოიწვია ის, რომ აქ რომ წერია, რომ 597 ამომრჩეველი მოვიდაო, იმიტომ დაუფიქსირდა ნაცმოძრაობას, ესე ვთქვათ 1100 ხმა. დანარჩენი აი ამ ოქმებში სამი არის სწორი და ყველაფერი სწორად წერია. ერთი წუთით ეხლა აქ რასაც ვამბობ. აი ამ პრობლემა არის თუ არა ამაზე არის, რა თქმა უნდა, შეცდომა იყო, მაგრამ ეხლა გეტყვით, ამ ოქმს ხელს აწერს კომისიის 11 წევრი. ეს შეცდომა გაეპარა კომისიის 11 წევრს, მათ შორის 3 ოპოზიციიდან, ნაცმოძრაობიდან. ეხლა ვიღაცა დასვამს ესეთ შეკითხვას, ხელმოწერა აუცილებელია, კი ბატონო. შეეძლოთ განსხვავებულ ასრში. ხო ეს შეცდომა რო გაეპარა? არა, ვერ დააფიქსირა, იმიტომ ხალხი იყო გადაღლილი. ამას მოყვა აგერ უკვე ესე ვთქვათ ახსნა განმარტება თუ რა მოხდა, ახსნილია და ეს შესწორებული. ანუ რეალურად რა მოხდა, კიდევ ერთხელ რო ახსნა. ეს 4 ბიულეტენის ჯამი, რაც იყო შედეგები, შემთხვევით ჩაიწერა ერთში. ბატონ ლადო, ძალიან ბევრი დრო თქვენი განმარტება ამასთან დაკავშირებით მოვისმინეთ, ძალიან ბევრი დროს კარგავთ ამ ერთ კონკრეტულ შემთხვევაზე. ამაზე აპელირებს და მე მგონი ამ აბსურდულ ძალადებას ვუპასუხებ. სხვა პოლიტიკური შეკითხვები მაქვს თქვენთან უფრო მნიშვნელოვანი, არანაკლებ მნიშვნელოვანი მინდა გითხრათ. აი ოქმების ნაწილი პროტესტი არ აქვს მხოლოდ ნაციონალურ მოძრაობას, რომელზეც ააგეთ თქვენი წინასაარჩევნო კამპანია ამჯერადაც მერვე წლის თავზე.
მოვისმინე. ხელისუფლებიდან ხელისუფლებაში მოსვლის მერვე წლის თავზეც ნაციონალურ მოძრაობაზე იყო მთლიანად აგებული წინასაარჩევნო კამპანია, ხო? ფაქტობრივად სრული ოპოზიციური სპექტრი არის დღეს ერთ აზზე, მათ შორის პატრიოტთა ალიანსმა განაცხადა დღეს, რომ დანდობა არ იქნება და ისინი აქციებს აანონსებენ. სად მიიყვანს ქართულ ოცნებას ასეთი პოლიტიკური იზოლაცია, მათ შორის რეგიონში თქვენი აზრი მაინტერესებს ამაზე თუ გიფიქრიათ ამაზე. რა თქმა უნდა, გვიფიქრია, სამწუხაროა კორეაო გაიჟღერა თქვენი კოლეგები სამწუხაროა ბატონო ლაშა, რომ მთელი ოპოზიცია მოექცა სააკაშვილის ფრთის ქვეშ. ბურჯანაძის პარტიის წარმომადგენლებს უსმენდი და ამბობს ჩვენ 10% ვქონდა კვლევებში. ეხლა ვნახოთ. Exit poll, რომელიც ჩაატარა მთავარმა არხმა. ბურჯანაძის პარტიას დაუწერა 2%. ფორმულას exit poll-ში ბურჯანაძის პარტია საერთოდ ვერ ხვდება. Edison Research-ის წინასაარჩევნო კვლევაში ბურჯანაძეს აქვს 1%. ეს არის ყველაფერი ოპოზიციური ტელევიზიის კვლევები. და ბურჯანაძეს დღეს სესკოში აქვს 0.85. სად არის? საიდან ელოდა ბურჯანაძე 10%? ესენი არ გვინდა. ჩვენ შედეგებზე ვისაუბროთ, ბატონო. ანალიზი უნდა გავაკეთოთ. ანალიზია ეს ზუსტად რაზეც მე გეკითხები. აი ანალიზ გეკითხებით, მეც 1% თუ გაქვს კვლევებში, არჩევნებზე როგორ მიიღებ 10%-ს და რატო ამბობ რომ გამიყალბეს, რადგან ვერ მივიღე 10%. იგივე ლეიბორისტულ პარტიას Edison Research-ის კვლევებში ჰქონდა 3%. Exit poll-მა მთავარი არხის დაუწერა 2%. CSGO-ში აქვს 1%. საიდან აიღებდა ლეიბორისტები 10%? თქვენს პარტიას დაუბრუნდეთ, ბატონო ლადო. ახლა ჩვენ პარტიას ეს პოლიტიკური იზოლაცია თქვენს პარტიას. ეხლა აქ უნდა ანალიტიკური გადაცემა ეს და ზედაპირულად მე ვერ ვისაუბრებ. მთავარი არხის აი ფორმულას Exit poll-ი ჩვენ პარტიას ჰქონდა 46%. ამ Exit poll-ს ეხლა გვაქვს ჩვენი მაყურებელი ერთი წუთი ანალიზია საჭირო 48% 21/10 გვაქვს ჩვენ. ანუ რა მინდა ეხლა რომ შევაჯამო ეს თემა მარტივად. რაც ოპოზიციური ტელევიზიის exit poll-ებმა და კვლევებმა ესე თქვა წინასწარი შედეგები დადო დაახლოებით 99%-ით დღეს ის შედეგები დადო CSGO-მ. სად არის აქ შესაბამისად გაყალბება? ოპოზიციას დღეს არ მოსწონს საკუთარი შედეგი და ნაცვლად იმისა რომ საკუთარ ბატონ ლადო ეს შედეგი როდესაც ხარ ხელისუფლებაში როდესაც და რა ფასი აქვს თქვენთვის ამოცემულობაში პარტიულ უმაღლეს საბჭოს ხელისუფლებაში ერთადერთი გაერთიანებული ოპოზიცია უნდა შემოსულიყო აჭარის უმაღლეს საბჭოში ისინი აცხადებენ მანდატებზე უარს რჩება ერთპარტიული უმაღლესი საბჭო ამას აქვს თქვენთვის რაიმე ფასი ამ ხელისუფლებაში აჭარის უმაღლეს საბჭოს ხარ მესამე ვადით და იღებ 48.21%. ბატონო, არ პასუხობთ თქვენ ჩემს შეკითხვებზე და საუბრობთ იმას, რაც თქვენ გინდა. პირველ ტურში ვამთავრებთ არჩევნებს წარმატებით, ეს არის სახელისუფლებო წარმატება ჩვენი ხალხის. წარმატება არის ის თუ ეხლა მომისმინეთ. ნაციონალური მოძრაობა დღეს მიხეილ სააკაშვილის სამწუხაროდ გახდა ოპოზიციის დირექტორი. დღეს მიხეილ სააკაშვილი არის მთელი ოპოზიციის დირექტორი. აი ეგ არის პრობლემა და მიხეილ სააკაშვილი გამოვიწყოთ ახლა მე გეკითხებით სრულიად ოპოზიციურ სპექტრზე გეკითხებით მათ შორის ოპოზიციის დირექტორი დღეს არის სააკაშვილი. პატრიოტთა ალიანსის დირექტორია მიხეილ სააკაშვილი. სამწუხაროდ პატრიოტთა ალიანსი არის იზიარებს ნაციონალური მოძრაობის ნარატივს. ისევ ნაციონალურ მოძრაობაზე საუბრობთ ოპოზიციის დირექტორი მე გეკითხებით რომ თქვენ ხართ ამჯერად პოლიტიკურ იზოლაციაში არ გყავთ მოკავშირეები მათ შორის ისეთი ადამიანები რომლებიც გარკვეულწილად თქვენს მოკავშირეებად მოიაზრებოდნენ ჩვენ მოკავშირეები არ ვიცი იზიარებდნენ პატრიოტთა ალიანსი მაგალითად ნაციონალური მოძრაობის კანდიდატის წინააღმდეგ დაირაზმა საპრეზიდენტო არჩევნებზე და გაგიწია დახმარება მოუწოდა საკუთარ ამორჩევლს დღეს ისინი არიან თქვენი მოწინააღმდეგეები პატრიოტთა ალიანსი არასოდეს თქვენ ახსენეთ ბურჯანაძე თქვენ ახსენეთ სხვა პოლიტიკური პარტიები ყველა არის განწყობილი რომ დღეს ხელისუფლებამ მათ გაუყალბა არჩევნები და არაპირებენ თქვენთან თანამშრომლობას. ესმის, მაგრამ გეუბნებით, როგორ გაუყალბა ბურჯანაძეს არჩევნები, როდესაც კვლევით როგორ აპირებთ მუშაობას. ლადონ გალობლიშვილი, კონკრეტული დეპუტატი აჭარის უმაღლეს საბჭოში. მარტივად მოგახსენებთ, როგორც ვაპირებთ, მაგრამ გეუბნებით, რომ წინა საარჩევნო კვლევაში ბურჯანაძეს ჰქონდა 1%,
ეგზიტ პოლში საერთოდ ვერ მოხდა და ადამიანი ამბობს რომ 10% უნდა ამეღო, ეხლა ეგ აბსურდია, ეხლა ბესელია მაიღო. ვინც აიღო მანდატები ისინი წუას აცხადებს, ბატონო ლადო. 1% აიღო ბესელიამ და გამიყალბეს მარაზმია. ვინც აიღო მანდატები ისინი წუას მანდატები გაერთიანებულმა ოპოზიციამ, კრიმინალურმა ოპოზიციამ მიხეილ სააკაშვილის ხელმძღვანელობით და სააკაშვილი არის კრიმინალი, დათმო ესე ვთქვათ ხელისუფლება წააგო ვერ მოვიდა პირველ ტურში და ეხლა ცდილობს რევოლუციის გზით ესე ვთქვათ ჩამოგვაშოროს ხელისუფლებიდან. რაც ეს არის პასუხი ქართული ოცნების სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით. მე გეკითხებით ქართულ ოცნებაზე, თქვენ მეუბნებით მიხეილ სააკაშვილი არის კრიმინალი. აი კიდევ ერთხელ ვიძახი რომ თქვენ ყველა მიმართულება მიყავთ ნაციონალური მოძრაობისგან. მე მაინტერესებს ქართული ოცნების მომავალი მიხეილ სააკაშვილი რომ არ არის დღეს პოლიტიკურ ველზე, ქართულ პოლიტიკურ ველზე აქტუალური ეს კიდევ ერთხელ დამტკიცდა, ხომ? როგორ დამტკიცდა? ის არის დირექტორი ოპოზიციის. არა, ამ შემთხვევაში ოპოზიცია არა მიხეილ სააკაშვილის, არამედ არჩევნების შედეგების ირგვლივ გაერთიანდა. ბატონო ლადო, მოდი გავმიჯნოთ ერთმანეთისგან ეს ორი რაღაც მოცემულობა და დაგისაბუთეთ კიდევაც ირმა ინაშვილი დღე და ღამ მოკლედ მიხეილ სააკაშვილის და მისი თანაგუნდელების მათ შორის ყოფილი ნაციონალური მოძრაობის წევრების კრიტიკაში. ოპონირებაში შემოდიხართ უკვე. იმიტომ რომ ეს დებატის ფორმატი არ გვაქვს თქვენს პოლიტიკურ ოპონენტებთან. მე ჟურნალისტი ვარ, თქვენი ოპონენტი არ ვარ. დრო გაგბის 6 წუთი. მე არა, დაგიმატებ დროს მაგაზინ უინტერვიულებ თქვენ ბატონო ლადო, მე გეკითხებით, იმიტომ რომ არ ყავს აქა ოპონენტები თქვენი პოლიტიკური და შემდეგ შეკითხოთ. მე გეკითხებით ჟურნალისტი, ოპონენტი არა. მე ჟურნალისტი გეკითხებით, როგორ აპირებთ თქვენ პასუხობთ რომ მიხეილ სააკაშვილი არის კრიმინალი და მოგახსენებთ ძალიან გავადრო რა თქმა უნდა. წინადადებაში მოგახსენებთ. ქართულ ამორჩეველმა მოქცა უმრავლესობა უმაღლეს საბჭოში, პარლამენტში შევიკრიბებით და ჩვეულებრივად ვაპირებთ საქმიანობის გაგრძელებას. ერთ თვეში ბიუჯეტი გვაქვს მისაღები, რომელიც 3%-ით იზრდება ამ პანდემიის პირობებში, მივიღებთ ბიუჯეტს და აი ასე ვაპირებთ მუშაობას. ეს არის დემოკრატიული პროცესი, რომელსაც თქვენი ხელისუფლების პრივილეგიად მიიჩნევდით ყოველთვის. ეუთო და ამერიკის პოლიტიკურ ნაწილზე გეკითხებით, ბატონო ლადო, ის ანგარიშები მე წავიკითხე 1 საათში რაც გამოქვეყნდა. დემოკრატიული პროცესი არის ის, როდესაც არჩევნები ჩატარდა ფუნდამენტური უფლებების დაცვით. და ამის შესაბამისად, თუ ვიღაც არ შემოვა პარლამენტში, ეს არის მისი პასუხისმგებლობა საკუთარი ამომრჩევლის. აი ამას გეკითხებით და ეს მიპასუხეთ, რატომ გონიათ რომ რაღაცა სხვა რამეს გეკითხებით? ეს იქნება უპასუხისმგებლობა საკუთარ ამომრჩევლებთან და თქვენ შეფასებას და ძალიან უპასუხისმგებლო საქციელი იქნება და ჩემი რჩევა იქნება თუ მიიღებენ, ეს გამოიწვევს მათ სულ მარგინალიზაციას. ანუ ამ პროცესში თქვენ ოპოზიციის ბრალეულობას ხედავ და არა, ოპოზიციის ბრალეულობას ხედავ, რა თქმა უნდა, ხალხმა არჩევნების სამართლიანად წარმართვის და არ შემოდის, მეცსაც გეტყვით ბატონო ლაშა. 5 არჩევნები რომ ჩავატაროთ ჩვენ კიდევ, 5 ვადამდელი და ვერცერთი ოპოზიციამ ვერ გაიმარჯვოს. ესენი ყოველთვის პროტესტი. მოდი, მაშინ მე ახლა გეტყვი, დღეს ძალიან საინტერესო მონაცემები გამოაქვეყნა ინტერნეტ გამოცემა ბათუმელებმა. აჭარაში ჯამში 14928 მეტი მიიღო მთლიანობაში ოპოზიციამ. მთლიანობაში. ვიდრე არჩევნებში გამარჯვებულმა ქართულმა ოცნებამ. უსკოს ოფიციალური მონაცემების მიხედვით ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებს ჯამში 97615 ხმა აქვს პროცენტობაში, ეს არის 54.1% ბატონო ლადო, ხოლო თქვენ ქართულ ოცნებას 82687 ადამიანმა დაგიჭირა მხარი, რაც პროცენტულად არის 45.9%. რას გეუბნებათ ეს ციფრები თქვენ? არის თუ არა ეს მოცემულობა თუნდაც ისეთი რომ დაფიქრების საფუძველი კონდეს მართლ გუნდს? არ არის ხომ 80 ამომრჩევლების 54% შესაძლებლობას გიპასუხეთ, მოგცემთ აბა რას პირველ რიგში 44.9 თუ არ ვთქვი 9000 ავიღეთ 2016 წლის არჩევნებში, ეხლა აღებული გვაქვს დაახლოებით 46%. თუმცა მაშინ ყავდათ უფრო მეტი მაჟორიტარი. იმაზე მეტი გვაქვს აღებული ვიდრე 2016 წელს. მეორე ხმები თქვენ იცით ჩვენი კონსტიტუციით მიხედვით, კონსტიტუციის მიხედვით ითვლება აჭარაში როგორ? ვინც გადალახა 5%-იანი ბარიერი, აი აქედან გამომდინარე ითვლება ხმები. ეხლა მაგალითად ბურჯანაძემ რო ანუ ეს ხმები არ ითვლება, ბატონო. სვანაბეს გეუბნებით კანონის მიხედვით როგორ ითვლება ხმები. ეხლა ბურჯანაძემ რო აიღო პირობითად 1%,
ესე ვთქვათ, მანდატების განაწილებაში ეს არ შედის. მე კანონის მიხედვით გეუბნებით და შესაბამისად ჩვენ საკმაოდ მაღალი მხარდაჭერა გვაქვს და ეს კონსტიტუციით ეს მხარდაჭერა გვაძლევს უფლებას, რომ აჭარის უმაღლეს საბჭოში ყავდეს უმრავლესობა. კი ბატონო, კანონი გასაგებია 97615 ადამიანი არჩევნებზე მისული. დიახ. როცა ოპოზიციას აძლევს ხმას ბატონ ლადო, რაღაც რომ ვერ არის რიგზე ამის საფუძველი არსებობს თუ არა. მე გეკითხებით პოლიტიკურ ნაწილზე ახლა და არა რაღაც კანონებზე. თავისუფალი გარემო კონკურენტ უნარიანი 1%-იანი ბარიერით 50 პარტია მონაწილეობდა ჯამში და სულ არ არის გასაკვირი რომ ჯამურად ამ პატარ-პატარა პარტიებმა წაიღო ამდენი ხმა. ჩვენს წინააღმდეგ იყო 50 პარტია. და ჯამურად ეხლა თუ 2%-ით 50 პარტიამ ერთ პარტიაზე მეტი აიღო, ეს მე ამაში ვერაფერს გასაოცარს ვერ ხედავ. კონსტიტუციის მიხედვით და მაჟორიტარული ოლქების მიხედვით საქართველოს ჩვენ მოვიგეთ არჩევნები, ჯამურად ქართულ ოცნებას მილიონამდე ხმა. გასაგებია ბატონ ლადო, მოკლედ დიალოგის რეჟიმი თქვენმა წინა გამომსვლელმა ახსენა, რომ ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის დიალოგი საერთოდ არ არსებობს და თუნდაც აჭარის სინამდვილეში ხარ თუ არა ამ დიალოგისთვის თქვენ მზად? ჩვენ დიალოგისთვის ყოველთვის მზად ვართ. აი თუ თვალყურს ადევნებთ სესკოს საიტს, პერიოდულად იგიცვლება მონაცემები, რომ დათვლის პროცედურები მიდის. ეხლა დიალოგი იმაზე გავმართოთ, რომ ამდენ პროცენტს მოგცემთ, ეგ არის გამორიცხული, ეს ჩვენ არ შეგვიძლია ამის უფლება არ აქვს. ხო, აბა ეხლა სხვა რა დიალოგზე ველაპარაკოთ. მე მოვუწოდებ, აია წმინდა ადამიანურად 2008 წელსაც მახსოვს მოვლენები. ოპოზიციის არ შესვლამ პარლამენტში გაამარგინალა მაშინ ოპოზიცია და ძალიან ცუდად იმოქმედა ამ მთლიანად ქვეყანაზე და მე არ ვიცი თუ გაითვალისწინება და მთლიანობაში ქვეყანა დარჩება თუ არა წაგებული ამ შემთხვევაში ბატონ ლადო, მოკლე პასუხი და ამით ამ პროცესი თუ ისინი არ შემოვლენ, საქართველოს ყველა მოქალაქე იქნება წაგებული და ეს იქნება მათი პასუხისმგებლობა. ჩვენ ქვეყანას არ შევაფერხებთ, ვიმუშაებთ და ბოლოს ერთს ვიტყვი. გუშინ ყველამ ნახა მთავარზე გუბა სანიკიძის ესე ვთქვათ შოუ და როცა გუბა სანიკიძეა მათი მთავარი ესე ვთქვათ არის ლოგიკური ყველაფერი კარგად იქნება აჭარის ტელევიზიას უყუროთ. არ ინერვიულად ჩვენო ამორჩევლებო, არანაირი რევოლუცია არ მოხდება, დამაჯერებლად გვაქვს მოპოვებული გამარჯვება და მზად ვართ ნებისმიერ საკითხზე კონსტრუქციული რა თქმა უნდა დიალოგისთვის. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა თქვენ იმისთვის რომ მოხვედით და დიდი მადლობა. გვიპასუხებთ შეკითხვებზე. ლადო მგალობლიშვილი ქართული ოცნების წარმომადგენელი პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს სტუდიაში. ახლა კონსტიტუციონალისტთან ერთად ნიკოლოზ განვაგრძობთ საუბარს. ნიკოლოზ მეგრელიშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. ნიკოლოზ, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა თქვენ იმისათვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად და ძალიან დიდი ბოდიში რომ დაგვიგვიანდა თქვენი პირდაპირ ეთერში ჩართვა. პირდაპირ გადავალ შეკითხვაზე. ბატონ ნიკოლოზ, ვიცით წინასწარი მონაცემები, რომელიც უსკოს აქვს გამოქვეყნებული 45.9% ქართული ოცნება და 33.9% გაერთიანებული ოპოზიცია, რომელიც არაპირებს საკუთარი მანდატების აღებას. რა ხდება ასე დროს? ექმნება თუ არა უმაღლესი საბჭოს შეკრებისა და უფლებამოსილების აღიარების პრობლემა? მოგესალმებით ბატონო ლაშა, მადლობას მოგახსენეთ მოწვევისთვის. მივესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში აღნიშნავ, რომ აქ ორ საკითხზე უნდა გავამახვილოთ ყურადღება და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. პირველ რიგში ეს არის სამართლებრივი რეგულაციები, ამ შემთხვევაში და სამართლებრივი დეფინიცია ამ ყველაფრისა და მეორე არის პოლიტიკური ლეგიტიმაცია. ჩვენ გვაქვს ორი ნაწილი სამართლებრივი ლეგიტიმაციის და პოლიტიკური ლეგიტიმაციის. სამართლებრივი ლეგიტიმაციის შესაბამისად, რა თქმა უნდა, შესაბამისად აჭარის კონსტიტუცია იცნობს წესს, რომლის მიხედვითაც სრული უმრავლესობა შეუძლია 2/3 აღუაროს და უცნოს უფლებამოსილება და შესაბამისად ამ უფლებამოსილების ცნობის შემდგომ უმაღლესი საბჭო შეუდგება თავისი უფლებამოსილების განხორციელებას. რა თქმა უნდა, ეს არის სამართლებრივი მოცემულობა, მაგრამ ჩვენ გვაქვს წარმომადგენლობითი დემოკრატიის ცნება, ჩვენ გვაქვს საპარლამენტო დემოკრატიის ცნება და შესაბამისად უნდა ვიზრუნოთ იმაზე, რომ შესაბამისად უმაღლესი საბჭო არ იყოს ერთპარტიული. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის. იქიდან გამომდინარე, რომ ოპონირება უნდა შედგეს, შესაბამისად უნდა იყოს წარმოდგენილი როგორც უმრავლესობა, ისევე უმცირესობა. ნიკოლოზ, გახსენდება თუნდაც მსოფლიოს ისტორიაში მსგავსი პრეცედენტები ან ქართული პოლიტიკური ისტორიიდან, როდესაც ასე რადიკალურად იყოს არჩევნების შედეგებთან მიმართებით განწყობილი ოპოზიცია და ის არ შედიოდეს
საგანმანათლებლო ორგანოებში. ამ შემთხვევაში აჭარის უმაღლეს საბჭოს და პარლამენტს ერთად გულისხმობ და რა ხდება ამის შემდეგ? ანუ ეს არის ძალიან საინტერესო თქვენგან ამ შემთხვევაში. საკმაოდ პოლარიზებულია სიტუაცია დაგეთანხმებით, რა თქმა უნდა, და მე არ მახსენდება საქართველოს ისტორიაში, უახლეს ისტორიაში მსგავსი ტიპის პრეცედენტის არსებობა. ბუნებრივია, ერთსულოვნად ოპოზიცია აცხადებს მანდატების მიღებაზე ვარს. ამ ეტაპისთვის სანამ მათ მანდატი არ აქვს და უფლებამოსილება არ უღიარებიათ მათთვის მანდატს ისინი ბუნებრივია ვერ დატოვებენ, იმიტომ რაც არ გაქვს იმას ვერ დატოვებ. მანდატების მოპოვების შემდგომ ნახოთ როგორ წარიმართება პროცესები, დატოვებენ თუ არა ისინი ნამდვილად განცხადებების საფუძველზე მანდატს, დაველოდოთ მოვლენათა განვითარებას, მათ წერილობით დაადასტურენ ამის შესახებ და შესაბამისად სამართლებრივი პროცედურა, რომელიც იცნობს მანდატების დატოვებას, იმიტომ რომ ნებაყოფლობის აი როგორია სამართლებრივი პროცედურა ნიკოლოზ, იმიტომ რომ ასთა სხვადასხვაობა არსებობს მათ შორის მოქალაქეებში. აი როგორ ხდება სამართლებრივად მანდატებზე უარის თქმა? ეს განმარტება მაინტერესებს თქვენგან. თუნდაც აჭარის უმაღლეს საბჭოს შემთხვევაში როგორ უნდა მოხდეს ეს? ჩვენ მოვისმინეთ საჯარო განცხადებები, თუმცა ეს არ არის. როდესაც მოხდება უფლებამოსილების ცნობა, ამის შემდგომ ინდივიდუალურად დეპუტაციას შეუძლია წერილობითი განცხადების საფუძველზე უარი თქვას მანდატებზე. შემდგომ უფლებამონაცვლეობის პრინციპი იქნება და ეს უფლებამონაცვლეობა მოგხსენებათ როგორიც არის, ყველა გამოკლებული წევრის მერე შემდგომ მივსება შესაბამისად შემდგომი მომდევნო წევრი, რომელიც სითი შემადგენლობის შემდგომ მოდის. ეს ისება იმ პარტიებისგან, ვინც მანდატზე უარი თქვა თუ წარმოდგენილი ამ შემთხვევაში 5%-იანი ბარიერი ვინც გადალახა, საუბარი არის ერთიან ოპოზიციაზე, ერთიანსო მოძრაობაზე. კი ბატონო, ერთიანი ოპოზიცია, ნაციონალური მოძრაობა. ძალიან დიდი მადლობა თქვენ, ბატონო ნიკოლოზ, იმისათვის, რომ საინტერესო განმარტება შემოგთავაზეთ ამ ვისარგებლებდი შემთხვევით და შესაბამისად მოუწოდებდი პოლარიზებულ სისტემას, რომელიც დღეს არის, რომ პანდემიური მდგომარეობის გამომდინარე ძალიან რთული მდგომარეობის ფონზე გვაქვს ეს ყველაფერი და მე ურჩევდი ოპოზიციას, რომ საპარლამენტო ტრიბუნა, ისევე როგორც უმაღლეს საბჭოს ტრიბუნა, გამოიყენონ მათ პოლიტიკური ოპონირებისთვის, თუმცა რა თქმა უნდა, მათ აქვს საქართველოს კონსტიტუციით მინიჭებული უფლება, რომელიც გულისხმობს შეკრების და მანიფესტაციის თავისუფლებას და შესაბამისად მათ უნდა აი ამ მიმართულებით წავიდნენ. მხოლოდ და მხოლოდ მშვიდობიანი მოძრაობა, მხოლოდ და მხოლოდ შესაბამისად არაპოლარიზებული სისტემა და შესაბამისად დაპირისპირების გარეშე უნდა წარმართოთ ეს პროცესი, რომელიც მშვიდობიან გარემოს უზრუნველყოფს და რა თქმა უნდა მოუწოდებდი სამართლებრივი ბრძოლისკენ. ეს სამართლებრივი ბრძოლა გადის ადმინისტრაციული საჩივრებით და რა თქმა უნდა მართლმსაჯულების სისტემაზე. ალბათ ამის საუკეთესო გამოსავალი იქნებოდა სრულად პროპორციული არჩევნები, რომელიც არ შესრულდა დაპირების მიუხედავად მმართველი გუნდის თუმცა 2020 წელს სრული პროპორციული სისტემა იქნება და უფრო მეტი კონკურენცია იქნება შესაბამისად პროპორციული სიების მიხედვით და ეს სისტემა, რომელიც მაჟორიტარული შერეული სისტემით დღეს ფუნქციონირებს, ძალიან ბევრ კითხვით ნიშანს აჩენდა უახლესი ისტორიის განმავლობაში და ჩვენ მოეცემა შესაძლებლობა, რომ ეს პროპორციული სისტემაც გამოვცადოს, სრულად პროპორციული სისტემა გამოვცადოთ მოქმედებაში. მე წარმატებას უსურვებ. იმედია ნახავთ მოვესწრებით 2024 წელსად და სრულად პროპორციულ არჩევნებსაც ნიკოლოზ მეგრელიშვილი და ჯანმრთელობას გისურვებთ. ნიკოლოზ მეგრელიშვილი კონსტიტუციონალისტი პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს და ახლა სტუდიის სტუმრებთან ერთად განვაგრძობთ საუბარს ამჯერად უკვე სამოქალაქო სექტორთან ქალბატონი მადონა ბერიძე სამართლიანი არჩევნები პაატა დიასამიძე ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის რეგიონული თავმჯდომარე რეგიონული ოფისის თავმჯდომარე შემოგვიერთდა უკვე პირდაპირ ეთერში მოგესალმებით მადლობა თქვენ იმისათვის რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას მოგლეთ ძალიან დაძაბული ვითარებაა ალბათ ბევრად განსხვავებული ყველა სხვა არჩევნებისგან ბატონი ნიკოლოზი საუბრობდა ახლა იმასთან დაკავშირებით რომ მსგავსი პრეცედენტი ასე მასობრივად ოპოზიციას უარი ეთქვა მანდატებზე ჯერ არ მახსენდებაო უახლოეს ისტორიაში ქართული პოლიტიკის მოგლეთ მე თქვენ მინდა გკითხოთ რა ძირითადი დარღვევები გამოკვეთეთ თქვენ არა მარტო არჩევნების დღეს წინასაარჩევნო პერიოდშიც აკვირდებოდით ქალბატონ მადონა თქვენგან დავიწყებ ამ შემთხვევაში წინასაარჩევნო პროცესებს აკვირდებოდით რამდენად იყო თავისუფალი გარემო ქვეყანაში რეგიონში წინასაარჩევნო კამპანიის წარსამართად და შემდეგ უკვე რამდენად მიეცათ კენჭისყრის დღეს მოქალაქეებს თავისუფლად გამოეხატათ საკუთარი ნება
გისმენთ. მოგესალმებით. პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ სტუდიაში მოწვევისათვის. თავდაპირველად აღნიშნავ, რომ სამართლიანი არჩევნები ყველაზე ხანგრძლივი სადამკვირვებლო, ასე ვთქვათ, ისტორიის მქონე ორგანიზაცია 25 წელია ვაკვირდებით საარჩევნო პროცესებს. სამართლიანი არჩევნების ისტორია. ეს არჩევნებიც არ იყო გამონაკლისი და ბუნებრივია დავიწყეთ სადამკვირვებლო მისია 6 თვით ადრე. ორგანიზაცია აკვირდებოდა წინა საარჩევნო პერიოდს, არჩევნების დღესაც დავაკვირდით და შემდგომ პერიოდსაც. წინა საარჩევნო პერიოდი სხვა არჩევნებისგან განსხვავებით, ანუ რადიკალურად არ განსხვავდებოდა, თუმცა იკვეთებოდა ამ არჩევნებზე გარკვეულწილად ტენდენციები მოსყიდვის მიმართულებით. ახალი ტენდენციები, რაღაც ახალი გარემოებები გამოიკვეთა ამ შემთხვევაში ქალბატონ მადონა. და განსხვავებული იყო და უშუალოდ წინა არჩევნებისგან. ეს ნიშა იყო განსხვავებული, მართალია წინა არჩევნებზეც ხდებოდა ამის ფაქტები, მაგრამ რატომღაც ეს ნიშა უფრო მეტად გამოიკვეთა ამ არჩევნებზე. ეს არა მხოლოდ პირადი სახსრებიდან გამომდინარე, არამედ ფულადი დაინტერესება, მატერიალური დაინტერესება ამორჩევლების მიმართ ამ კუთხით აქტიურად მუშაობდა არა მხოლოდ მმართველი პოლიტიკური ძალა, არამედ ოპოზიციური, ზოგიერთი ოპოზიციური პარტიაც მიმართავდა ამ ხერხს, ასევე ფულადი დაინტერესება აისახებოდა იმაში, რომ კონკრეტულ ამორჩევლთა მიმართებაში რაიმე სოციალური პროგრამები განხორციელდებოდა, რაც გარკვეულწილად მისი ნების, ანუ გადაწყვეტილების შეცვლაზე იყო ორიენტირებული მისი არჩევანთა მიმართებაში, ასევე აქტიურად იკვეთებოდა არაუფლებამოსილი პირების მონაწილეობა საარჩევნო პროცესებში, სამსახურის დაკარგვის შიშით ბევრ პარტიას უარი უთხრეს თანამშრომლობაზე, ასევე საარჩევნო ადმინისტრაციის დაკომპლექტების კუთხით ისევ იყო იმგვარი ტენდენციები, რაც პროცესის გაუმჭვირვალობისკენ იყო მიმართული და გარკვეულწილად წინასწარ მიღებული გადაწყვეტილებების ასახვა ხდებოდა საოლქო საარჩევნო კომისიების მიერ ამ თუ იმ საუბნო კომისიებში წევრების არჩევასთან დაკავშირებით, ასევე აქტიური იყო სოციალური ქსელები, სადაც აქტიურად შეიქმნა დისკრედიტაციული გვერდები. ეს ბოლო არჩევნებზე ასევე ძალიან სუბიექტების მიმართ აქტიურად იქნებოდა დისკრედიტაციული გვერდები და ასევე აქტიურად იკვეთებოდა აგიტაცია სოციალურ ქსელებში საჯარო მოხელეების მხრიდან. ანუ ეს ყველა სხვა ტენდენცია წინა არჩევნებზეც ხდებოდა. არჩევნების დღეზე გკითხავთ, მოგვიანებით კიდევ ერთხელ გადმოვალ თქვენთან, მანამ პაატას უნდა ვკითხო, ტენდენციები ახსენა მადონამ და უშუალოდ მათ შორის გამოიკვეთა ახალი რაღაც გარემოებებიც და ფაქტები, ხომ, განსხვავებული იყო წინა არჩევნებისგან. როგორია თქვენი ორგანიზაციის შეფასება ამ შემთხვევაში, ბატონო პაატა, აჭარის მაგალითზე ძირითადად რა იყო პრობლემური, რამაც შესაძლოა, რასაც შეიძლებოდა შეეცვალა მოცემულობა საერთო ჯამში, რაზეც ოპოზიცია მიუთითებს თუნდაც ამ შემთხვევაში. მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს, მადლობა მინდა გითხრათ გადაცემაში მოწვევისთვის, ასევე ჩვენ მე წარმოვადგენ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას, რომელიც წლები აკვირდება როგორც წინა საარჩევნო პერიოდს, ასევე კენჭისყრის დღეს აქ უბრალოდ გავიხსენებ, რომ ან პანდემიის ფონზე გვიწევდა არჩევნების მათ შორის წინა საარჩევნო გარემო, რომელიც იყენებდა, ანუ გამოყენება ხდებოდა ამის, ვინაიდან მოსყიდვა ხდებოდა და ანუ ეს ხდებოდა ეს ყველაფერი იმის ამფარებით, რომ ანუ პანდემიის გამო ხდებოდა რაღაც, ან თუნდაც პროდუქტის დარიგება და ნუ არაერთხელ გადაიცა აღნიშნული მასობრივი ინფორმაციის საშუალებით მე გავიხსენებდი აჭარაში ეს სპორტსმენების მობილიზება, რაზეც არაერთხელ დაიწერა და ძალიან ბევრი შემთხვევა ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, ხელოვაჩაურის მაგალითი აიწინა საარჩევნო სპორტსმენები იყო, მათ შორის ოპოზიციის მხარდამჭერი სპორტსმენების შემთხვევებიც იყო. ნუ ეს ყველაფერი გავლენას ახდენს, ანუ ეს იყო წინა საარჩევნო პერიოდი, რასაც აკვირდებოდა ჩვენი ანუ არის მეთოდოლოგია, რომლითაც აკვირდება წინა საარჩევნო პერიოდსაც, ასევე კენჭისყრის დღესაც ჩვენი ორგანიზაცია ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია და პერიოდულად აქვეყნებს ანგარიშებს, ზუსტად ეს ის ფაქტებია, რომლებიც ჩვენს ანგარიშებში მოხდა ეს წინა საარჩევნოთ და ზუსტად განსხვავებით იყო ზუსტად დარღვევები გამოიკვეთა, რასაც შეიძლებოდა გავლენა ეკონია არჩევნების შედეგებზე, პაატა, იყო ასეთი ტიპის დარღვევები, აი თქვენმა ორგანიზაციამ თუ გამოკვეთა და მე მადონას უნდა ვკითხო ამასთან დაკავშირებით აუცილებლად. ანუ ამორჩევლის ნების საწინააღმდეგო რა ფაქტები დაფიქსირდა ისეთი, რომელსაც გავლენა შეიძლებოდა ქონოდა არჩევნების შედეგებზე. ეს არის ალბათ მთავარი კითხვა, რომელიც დღეს ყველას აინტერესებს. რა თქმა უნდა, ჩვენი ორგანიზაციის მიერაც იქნა დაფიქსირებული და 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების
ერთ-ერთი მთავარი თანმდევი ეს იყო ამორჩევლის ნების კონტროლი. ნუ სხვა არჩევნებთან დაკავშირებითაც იყო მსგავსი რაღაცა, მაგრამ იყო ფაქტები დაფიქსირებული, იყო ფოტოსურათები, მტკიცებულებები, რომლებიც ადასტურებდა, რომ უბნის გვერდით, უბნის მიმდებარე არსებულ შენობაში სამარშრუტო ტაქსი ხდებოდა თანხების გადაცემა, ასევე სამარშრუტო ტაქსებით ამორჩევლის მობილიზება. ამბობთ მთელი დღის განმავლობაში განჭისყრის დღეს ორგანიზაციები და ოპოზიცია რასაც ამორჩევლის დებაზე კონტროლი არის. რა თქმა უნდა, ამორჩევლის და ეს ფოტოსურათები იყო და ვრცელდებოდა აღნიშნულთან დაკავშირებით ფოტოსურათები მსგავსი ფაქტები არაერთი იყო და არაერთი ხდებოდა და ანუ ეს არის ამან რეალურად იქონია თქვენი აზრით გავლენა. რა თქმა უნდა, ეს არის ამორჩევლის ნებაზე კონტროლი და ანუ ასე მასობრივად როცა ხდება კი ბატონო, დასაგებია. ამორჩეველი კარგად არ არის გათვითცნობიერებული და ის ექცევა გარკვეულწილად აქედან გამომდინარე. შეცვალა ამ ყველაფერმა არჩევნების ბედი საბოლოო ჯამში, მადონა თქვენ ძალიან ახსენეთ კიდევაც 25 წლიანი ისტორია და ბევრ არჩევნებს იცნობს თქვენი ორგანიზაცია და გაუწევია მონიტორინგი. იყო ამჯერად ისეთი განსხვავებული სურათი და უშუალოდ მოცემულობა ისეთი, რომელსაც შეიძლებოდა შეეცვალა არჩევნების ბედი ამ შემთხვევაში და შედეგი, რომელიც დადგა. მაგ კითხვაზე ზუსტის პასუხის გაცემა ძალიან რთულია. მე ვიცი რომ თქვენ ხართ ამ შემთხვევაში კორექტულები და ანგარიშიდან გამომდინარე. იმ ტენდენციებიდან გამომდინარე ვისაუბრებ, რაც გამოიკვეთა, ანუ აქტიური იყო ამ არჩევნებზე დამკვირვებლების მიმართ უფლებების შეზღუდვა, რამდენიმე ფაქტი დასტურდა ჩვენი დამკვირვებლების მიმართ, სადაც შეზღუდული იქნა დაკვირვების უფლება, ხმის ფარულობა, ასევე ბიულეტენების არასწორად გაცემა, საკონტროლო ფურცლების არასწორად შევსება, კოორდინატორების მობილიზება რაც უკვე აღნიშნა, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი და აქტიურ პრობლემად გამოიკვეთა უკვე და რაზეც ეს 2 დღე უმუშაობთ, ეს არის ოქმებთან დაკავშირებული პრობლემები. ჩვენი ორგანიზაციის მიერ აჭარის მასშტაბით დაწერილი არის 51 საჩივარი, აქედან კენჭისყრის დღეს დაიწერა 7 საჩივარი, 2 საჩივარი უკავშირდებოდა დამკვირვებლის უფლების შეზღუდვას, ხოლო ოქმების დისბალანსებთან დაკავშირებით გადასწორება, არასრულად შევსება და არასწორად შევსება ის რაც იკვეთებოდა ოქმებთან დაკავშირებით 42 საჩივარი გვაქვს ამასთან მიმართებაში დაწერილი, ანუ მთლიანობაში სამართლიან არჩევნებს აჭარის მასშტაბით შეტანილი აქვს 51 საჩივარი და მათგან 42 სწორედ უკავშირდება ოქმებს და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემაც სწორედ იკვეთება ის, რომ ისევ და ისევ ვერ მივაღწიეთ იმ კვალიფიკაციამდე, რომ ოქმები შედგეს ბალანსის დაცვით, ყველა რეკვიზიტი ჰქონდეს. ეს არის ალბათ იმ პრობლემის გამო, რომელზეც თქვენ ორგანიზაციებს საუბრობდით წინა საარჩევნო პერიოდში, როდესაც უბნები დაკომპლექტდა, ხომ, კომისიის წევრები. კი, გარკვეულწილად ამასთანაც არის დაკავშირებული, იმიტომ რომ ეს პროცესი არ არის გამჭვირვალე და ფაქტობრივად დახურულ კარს მიღმა ხდება ჩვენ ყველა არჩევნებზე გვიწევს ამ თემებზე საუბარი, ბოლო 4 არჩევნებზე თუ არ მეშლება ისა მადონა და პროფესიონალიზმის პრობლემა კომისიის წევრების ყოველთვის იდგა პრობლემა. რაიმე ამ კუთხით თუ შეიცვალა ამ შემთხვევაში ჩვენი ორგანიზაციები, პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად ყოველი არჩევნების შემდეგ ახდენენ გარკვეული რეკომენდაციების შემუშავებას იმ პრობლემებიდან გამომდინარე, რაც იკვეთება ამა თუ იმ არჩევნებზე. მათ შორის იყო სწორედ საარჩევნო ადმინისტრაციების დაკომპლექტების ნაწილი. ჩვენ ვითხოვდით, რომ თუნდაც ის ბალანსი, რაც არსებობს საარჩევნო ადმინისტრაციებში, 3 წევრი მართველი პოლიტიკური ძალიდან და თითო წევრი პარტიიდან, ეს ბალანსი შეცვლილიყო და ყველა პარტიას თითო წევრი ყოლოს. ასევე პროფესიული ნიშნით დაკომპლექტებული. დააჯამონ ხომ სხვადასხვა განსხვავებული ბიულეტენების ეს არის ალბათ არაპროფესიონალიზმის ბრალი ბატონ ლადოს ქონდა მტკიცებულებად მოტანილი ეს 19 უბნიდან ოქმი, თუმცა გამართლება როგორც იქნა ბოლოს აღიარა რომ ამას გამართლება არ აქვს და ეს არის არაპროფესიონალიზმი რა თქმა უნდა რაც მნიშვნელოვანი არის რომ საუბრო საარჩევნო კომისიები დაკომპლექტდეს პროფესიული ნიშნით ანუ პარტიული კუთვნილება უნდა დარჩეს კაცმი ერთი წუთი გვაქვს პატა აი საჩივრებთან დაკავშირებით რა ძირითადი საჩივრები აქვს თქვენს ორგანიზაციას და რამდენად მოხდა მათი დაკმაყოფილება ან ელოდებით ხვალ იწურება თუ არ ვცდები კი გარკვეული საჩივრების ეტაპი
უკვე გავიარეთ, მაგალითად ხელოვაჩაურში გავიარეთ და საჩივრების უმრავლესობა, ანუ ყველა საჩივარი დაგვიმაყოფილდა ხელოვაჩაურში, აჭარაში. რა შეეხებოდა ძირითადად რა ტენდენციები? 304 თელ საქართველოს მასშტაბით 304 საჩივარი იქნა ჩვენი ორგანიზაციის მიერ დაწერილი, 121 ეხებოდა კენჭისყრის პროცედურას და 173 წარმოიდგინეთ, აი რაზე ვსაუბრობდით, ეს არის შემაჯამებელი ოქმის დისბალანსთან დაკავშირებული, როცა შემაჯამებელი ოქმზე ბალანსი ვერ ჯდება და აქ არის მეტობა 101 ხმით, მეტობა 77 ხმით, 3 ხმით და ასე შემდეგ. ანუ როცა დისბალანსი არის შემაჯამებელი ოქმის და ესეთი ძალიან ბევრი არის. აჭარის მასშტაბით დაწერილი არის, ანუ კენჭისყრის პროცედურასთან დაკავშირებით 14 საჩივარი, რაც შეეხება აი შემაჯამებელ ოქმებთან მიმართებაში 40 საჩივარი არის ჩვენს მიერ დაწერილი, 6 საჩივარი ხელოვაჩაურში დაკმაყოფილდა ჩვენი ორგანიზაციის, ნუ ეგ იყო პროცედურულ საკითხებთან დაკავშირებული საჩივრები, ეს საჩივრები დაკმაყოფილდა, რაც შეეხება შემაჯამებელ ოქმებთან დაკავშირებული საჩივრები, რაც არის დისბალანსი და ნუ ისეთი ციფრები და ნუ ესეთი რაღაცა. სწორედ ამაზე გეკითხებოდი, როდესაც არჩევნების შედეგის ცვლილებასთან დაკავშირებით, ამიტომ მკითხეთ, ცვლიდა თუ არა საერთოდ ჯამში ეს დარღვევები იმ შედეგებს, რომელიც მივიღეთ. ამ საჩივრების განხილვა უკვე ხვალ, როგორც ცნობილია, ჩემთვის ხვალ დილიდან იწყება და ნუ ველოდებით საჩივრების განხილვას, არც ისე ცოტა საჩივარი იყო თქვენი ორგანიზაციის მხრიდან. მნიშვნელოვანი პრობლემად იკვეთება ის, რომ ოქმებთან დაკავშირებით დგება შესწორების ოქმები, გვახვედრებენ ახსნა განმარტებებს კომისიის წევრებისგან, რომ კონკრეტული მონაცემში რა ციფრი როგორ შეეშალათ, ანუ ფაქტობრივად ამით ხდება იმ დარღვევების გამართლება, რაც არის დაშვებული ოქმებში. ეს არის ძალიან უარყოფითი ტენდენცია, რასაც ადგილი ქონდა წინა არჩევნებზე და ეხლა პროფესიონალიზმზე და პროფესიული უნარების საჭიროებაზე საარჩევნო უბნებში და ამაზე არაერთხელ გვისაუბრია ამ სტუდიაში. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. სამწუხაროდ დრო არ გვაძლევს მეტის საშუალებას, თუმცა ამ თემებზე ჩვენ ალბათ სამომავლოდ აუცილებლად მოგვიწევს საუბარი, რადგანაც საჩივრების განხილვა ჯერ კიდევ არ დასრულებულა. მადონა ბერიძე, სამართლიანი არჩევნები, პაატა დიასამიძე, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის აჭარის ორგანიზაციის ხელმძღვანელი იყო ჩვენი სტუმარი. ასეთი იყო დღევანდელი მთავარი აჭარაში, ერთი კვირით გემშვიდობებით, ერთმანეთს სამშაბათს 21 საათზე შევხვდებით, ასე რომ დროებით.